BMG ესეც 20 სექტემბერი და საქმიანი დილას BMG-ს გუნდთან და მის წევრებთან ერთად ვიქოქებით ყველას ბედნიერი დღე და საქმიანიც იმავდროულად მოკლედ დავიწყეთ ევროკავშირთან ექსპორტი 11.4%-ით დსთ-ს სივრცის ქვეყნებთან მიმართებაში კი 51%-ით გაიზარდა. ესკოს ინფორმაციით იანვარ-აგვისტოში ელექტროენერგიის მოხმარება მეგობრებო 4.3%-ით გაიზარდა. ეხლა ისევ დაიწყებენ კრიპტოვალუტებზე დევნას ჭკვიანები. ამასობაში კი საქართველოსთან სიგარეტის ექსპორტი 599%-ით გაიზარდა. საპარლამენტო უმცირესობა ნავთობპროდუქტებსა და გაზზე აქციზის განახევრებას მოითხოვს. ნეტა ხელისუფლებაში რო იყვნენ იგივეს თუ მოითხოვდნენ. აწარმოეს საქართველოს მიკრომეწარმეობის პროგრამაზე 17,000-მდე განაცხადია შესული. ბიტვირი არც მეტი არც ნაკლები ბიტკოინ მაინინგის ახალი მოწყობილობა წარადგინა. თბილისობის ღონისძიებებისთვის განკუთვნილი შედეგები უკაცრავად შეწყიდვები რაღა თქმა უნდა გამარტივებული წესით მოხდება დაგეგმვას ჩვენ ხო არ ვექვემდებარებით. მერია სამშენებლო კომპანიებისთვის ერთიანი მეთოდოლოგიის შექმნაზე მუშაობს. სიტყვა გავჯდეთ, გავიაროთ, არის გამოსავალს თავაზობ. თუ გამოსავალი გინდა და მოგვარება პრობლემის, ეს საკმარისზე მეტია. დროც და განთავარია განწყობა სახელმწიფოსთან. აი გამარჯობა თქვენი კიდევ ერთხელ. აი ამ შეთავაზების შემდეგ, რომელთაც ფაქტიურად ამ თემით ჩვენ გავხსენით წლევანდელი სეზონი, იგი ძალიან ბევრი მithქმა მოთქმის, სხვა შორის სეზონის გახსნამდეც ძალიან ბევრი ემოციური ურთიერთობის საფუძველი გახდა. მე გულწრფელად ვაფასებ ყველა რესპონდენტს, რომელმაც განსაკუთრებით ზაფხულის განმავლობაში გამოთქვა გულწრფელად ნეგატიური დამოკიდებულება იმ გადაწყვეტილების მიმართ, რომელიც უკავშირდებოდა ჯერ ხორბლის და სიმინდის, შემდგომ უკვე სიმინდის მონაცვლეობით მხოლოდ ხორბალზე და ხორბალსა და ჭვავზე სატრანსპორტო საშუალებების გადაზიდვასთან დაკავშირებულ აკრძალვასთან დაკავშირებით. ეს იყო არასწორი გადაწყვეტილება, ყველაზე რბილად რომ ვთქვა და ეს არასწორი გადაწყვეტილება უკავშირდება საქართველოს მთავრობას და მის ერთ-ერთ უწყებას ფინანსთა სამინისტროს. რამდენიმე დღიანი ამბების შემდეგ აქციის მონაწილეებმა ფინანსთა მინისტრთან შემხვედრი წინადადება სამინისტროს შენობაშივე შეაგებეს და უკან გამოსულები ისევ საპროტესტოდ შეკრებილ თანამოაზრეებს შეუერთდნენ. თბილისის გაფორმების ეკონომიკური ზონა კვლავ პარალიზებულია. რა ხდება ამ დროისთვის ადგილზე ინფორმაციას სატელეფონო ჩართვებით განვაახლებთ. ეხლა და პირველ რიგში ამ შემთხვევაში ჩვენ ხაზზე გვეყოლება ნუგზარ კოდელაშვილი. იგი აქციის ერთ-ერთი მონაწილეა და იმავდროულად საკმაოდ აქტიურად არის ჩართული თემებში, სატვირთო ავტომობილის მფლობელიც არის. ბატონ ნუგზარ, დილამშვიდობის. დილამშვიდობის. გისმენთ ყურადღებით, მაინტერესებს გუშინდელი დღიდან მოყოლებული საღამოს 9 საათიდან რეალურად გავრცელდა ინფორმაცია, რომ აქციის ცალკეული მონაწილეები თვლიან რომ გადაწყვეტილება უნდა იყოს მიღებული იმგვარი, რომ გადაიხედოს სრულად ეს ბრძანებულება და იგი მთლიანად გაუქმდეს. დღეს რა არის სიტუაცია? დღეს არის ესეთი სიტუაცია, ფინანსთა სამინისტრომ მინისტრმა უпроსტորეთ გითხრა, რომ ახალ წლამდე მოგცა ვადა, რომ იმუშავეთო და მე შემდგომში ისევ ის გააგრძელებდა. რა თქმა უნდა, ჩვენ ამას არ დავთანხმდით, ვაგრძელებთ ჩვენს პროტესტს.
მივიყვანთ საქმეს ბოლომდე დაწყებულ საქმეს. ბატონო გზა, ნიშნავს თუ არა ეს რომ თქვენ და თქვენი კოლეგები, ვინც ხართ მან შეკრებილები, ცოტანი ნამდვილად არა ხართ, აგრძელებთ გეზში პროტესტს და ეს იმას ნიშნავს რომ გეზი არ მუშაობს. გეზი არ მუშაობს, დაკეტილია და გაგრძელდება ეს სანამ ჩვენ სასურველი პასუხი არ მივიღეთ. და კიდევ ერთ და ბოლო კითხვა, სასურველი პასუხი არის ძალიან მარტივი. თქვენ გინდათ რომ თლიანად გაუქმდეს და არა 3 თვით თუ 3 წლით ეს ასეა? ჩვენ გვინდა რომ თლიანად გაუქმდეს, არა მარტო ჩვენი ინტერესი არა, ეს არის თლიანად საქართველოს ინტერესი, რომ არ გაწვირდეს არც პური, არც ხორცი და ასეთი რაღაცეები, ბევრი რამეა ამდაგვარი. ეხლა ვაგონებით შემოტანა გაცილებით ზვირიჯდება, ვაგონები არ ყავთ. ეს უნდა იქირავონ, გაყიდული აქვს რკინიგზას ვაგონები, კერძო პირებზე, ისევ ხელმეორედ ქირაობა უნდათ. როც ყავდეთ ეს ვაგონები, ბატონო გზა, კიდე სხვა თემა არის, სხვა ბიზნესია, მაგრამ ფაქტია რომ აქ ბევრი რჩება სამსახურის და საქმის გარეშე. კი ბატონო, კი ბატონო. BMG და TV პირველი ამ თემას აგრძელებს, მაგრამ გუშინ ვანო მაჭავარიანმა ესეთი რამ თქვა, რომ მოდი გადავხედოთ, გაკეთდეს პერიოდი, რომელიც შესაძლოა იყოს 2 წლიანი ან 3 წლიანი. ესეც მიუღებელია, მე როგორც მივხვდი, ხო? ეგაც მიუღებელია. მე ეს ჩემი აზრით, ეს საერთო აზრია და ალბათ ყველას აზრი ესე იქნება. შემოვიდეს გემით, იყოს მანქანად, ეს იქნება უფრო კონკურენცია, როცა იქნება გაცილებით დალაგდება ეს ხორბლის თემაც უფრო დაბალი ფასი იქნება, კონკურენცია რა დიდი იქნება და ფასიც მისაღები იქნება ხალხისთვისაც და ყველასთვისაც. რა გაქვს ჩვენ პასუხი, რატო არ უნდათ კონკურენტი რო ყავდეთ, რატო არ უნდათ, რატო უნდა შემოიტანონ მარტო თვითონ და რატო უნდა დაადონ ისეთი ფასი, რაც მიუღებელია. ეხლა ამჟამად ხორბლის ფასი გემით რო შემოიტანეს არის 78-დან 80-მდე თამაშობს, როცა ჩვენ 65 შემოგვაქვს. რატო უნდა ვიყიდოთ გაძლებული? რატო უნდა ჭამოს 4 კაცმა? და რატო უნდა იზარალოს 4 მილიონმა ამ გაჭირებულ მოსახლე? რატო რის საფუძველზე თქვენ მაგის საფუძველი დაგვიდონ და კი ბატონო დავთანხმდებით. თქვენ მოისმინეთ ესეთი საფუძველი, მე ვერ მოვისმინე ეს საფუძველი ბოლო 2 თვეა. თქვენ მოისმინეთ რაიმე არგუმენტი? მე ვერ მოვისმინე, ანუ 4 კაცმანა მოითმოს ამ ყველა ამ საქმით ხელი და 4 მილიონმა გაძვირებული ხორბალი და გაძვირებული პური და ყველაფერი გაძვირებული უნდა მიიღოს რის გულიზე, არაფრის გულიზე. ჩვენ თვითონ ხელი არაფერში არ შეგვიტყვი, ჩვენ დაწყებული საქმე დავიწყეთ და ახლა ჯიბეში ხელს გვიყოფენ რომ რაღაცით საქმე. ბატონო გზა, ჩვენი ყურადღება არ მოგაგრძელებათ და მოვაგრძელებთ ამ თემას. კონკურენცია შემოიტანონ გემით, მე ვესალმები, თუ უფრო დაბალ ფასში შემოიტანენ, დღესვე გავაჩერებ ამ მანქანას, გვერდში დაუდგები, ყველა კაი ვინც საქართველოსთვის კაის გააკეთებს. გავწიოთ კონკურენცია, უფრო დაბალი ფასი იქნება, უფრო მისაღები ფასი იქნება ხალხისთვისაც, გაჭირებულისთვისაც და ყველაფერთვისაც. რატო უნდა ავწიოთ ფასი? რა შემთხვევაში გაიხსნება გეზი, რომელიც არის უმნიშვნელოვანესი ეკონომიკური აქტივობის ამბავი, თქვენ ჩემზე კარგად იცით, რაც ნიშნავს გეზი. კი ბატონო. და იცით რომ მეოთხე დღეა მისი პარალიზება, რას იწვევს. როდის შეიძლება ეს ყველაფერი რო გაიხსნას? თქვენ ელოდებით ძალიან მარტივ პასუხს, რომ გაუქმდეს და მორჩა? გაუქმდეს, შემოიტანონ გემით, თვითონაც არავინ არ უთვლის თავით ხელშია ყველაფერი, ჩვენ შემოვიტანთ მანქანით. მან გემით და ვინც მოიგებს ამ ბაზარს, ვინც დაიჭერს ამ ფასს, კი ბატონო, ის იმუშავებს და იმის საქმე წავაძინდა. ეხლა გაქვს ჩვენ პასუხი, რატო არ უნდა ტენდერი, რატო არ უნდა კონკურენტი, რატო არ უნდა? მადლობა ბატონო გზა, ხაზზე დავრჩებით და შეგეხმიანებით საჭიროების შემთხვევაში. ეს იყო ნიგზარ კოდელაშვილი, ერთ-ერთი მეწარმე, რომელიც ჩართული არის ამ ყველაფერში. იგი აქციის რიგითი მონაწილეა და ცხადია ჩვენ ყურადღებას მას არ მოვაკლებთ. ფინანსთა მინისტრმა გუშინ აქციის მონაწილე მძღოლებს ნაკლები ტკივნეული ვარიანტის მოძებნა ბრძანების ამოქმედების გადავადებულ დროშით შესთავაზა. როგორი შეიძლება იყოს ნაკლებ ტკივნეული ვარიანტი ვერ გეტყვით, მაგრამ ამ დრომდე არც ერთი მხრიდან ახალი წინადადება არ ყოფილა, თუ არ ვიტყვით, რომ ვიმეორებთ იმას, რაც გუშინ და გუშინ წინ იყო გაჟღერებული. ამასობაში თბილისის გაფორმების ეკონომიკური ზონა გაჩერებულია და პრობლემები ექმნებათ სხვა გადამზიდავებს. რა რესურსი აქვს ამ შემთხვევაში უკვე შემოსავლების სამსახურს იმისთვის, რომ არსებული სიტუაციიდან საუკეთესო გამოსავალი მოძებნონ და რაში ხედავენ გამოსავალს. რეალურად შემოსავლების სამსახური აქტიურად იყო ჩართული როგორც ამ ადამიანებთან ურთიერთობაში, ასევე მედიასთანაც საკმაოდ აქტიურად იყო კომუნიკაციაზე. ჩვენ მადლობელი ვართ ამისთვის და ეხლა ჩვენ გვერდება შემოსავლების სამსახურის საზოგადოებასთან ურთიერთობისა და მარკეტინგის სამსახურის ხელმძღვანელი ხატია მოისტრაფიშვილი. ხატია, დილა მშვიდობის.
გიომშვიდობისა გიორგი. ჩვენი თემა ამ შემთხვევაში მე თქვენგან პირადად გამომდინარე იქიდან რომ თქვენ შემოსავლების სამსახურს წარმოადგენთ, არ მაინტერესებს პასუხი რა შეიძლება იყოს შეთანხმება ფინანსთა სამინისტროს და აქციის მონაწილეებს შორის. რაში ხედავ შემოსავლების სამსახური გამოსავალს იმ ურთულესი სიტუაციიდან, რაც ჩვენ ყველას ერთად გვაწუხებს მეოთხე დღე გეზის პარალიზებასთან დაკავშირებით? გამოსავალი შეიძლება იყოს მხოლოდ კონსტრუქციულ დიალოგში, გიორგი, იმიტომ რომ მეოთხე დღეა თქვენ თვითონ ახსენეთ და იცის ყველამ, რომ გეზი არის პარალიზებული. ამის გამო ტვიტები არის ჩახერგილი გეზის ტერიტორიაზე, მათ სრულად იმედომდგომარეობა აქვთ, იმიტომ რომ ის ვერ მოასწრო გეზში შესვლა ამ მომენტისთვის გადანაწილებულები არიან ტერმინალის სადგომზე, რომელიც იცით რომ ფასიანია და ეს დამატებითი პრობლემაა, მაგრამ მეტნაკლებად მათი მდგომარეობა მაინც გასაგებია. ის ვინც გეზის ტერიტორიაზეა, მათ შორის მაგალითად თბილისის საერთაშორისო თეატრალური ფესტივალის წუთიც არის, იქ მე იმდენად აქტიურად ავარ მათი დახმარების პროცესებში ჩართული, რომ ვიცი ყველა თითოეული წვირთის შესახებ, რომელიც შიგნით არის ბაფუჭადი წვირთები, როგორც გითხარით ამ საერთაშორისო ფესტივალის წვირთი, სპექტაკლები იშლება საზღვარგარეთ, მოკლედ ძალიან ბევრი პრობლემაა. მაგრამ თავარი პრობლემა მაინც არის სწორედ ამ იმპორტიორების პრობლემა. ისინი ვინც ვერ აბაჟებენ ხორბლის გადამზიდავები, რა თქმა უნდა, თუ არ დაიწყო კონსტრუქციული დიალოგი და თუ არ მივედით გარკვეულ შეთანხმებებამდე, ალბათ ყველასთვის ძალიან ბევრი და დიდი სერიოზული პრობლემები წარმოიქმნება. და ზარალის. ხატია, გვაქვს თუ არა რაიმე, გეგმა ბეს ვარიანტი, რაც გულისხმობ. წარმოვიდგინოთ სიტუაცია, რომ 4 დღე, როცა ერთგვარად ჩიხური ვითარება, მათ შორის კომუნიკაციის კუთხითაც გულისხმობ, რომ ვერ შედგა შეთანხმება, რომ ამან კიდევ 1-2 დღე გასტანოს. ის ერთი მაგალითი, რომელიც თქვენ ბრძანეთ, ამის გარდა დარწმუნებული ვარ, უამრავია კიდე გეში მდგომი და გარეთ მდგომი. ყველაზე რთულია მალფუჭადი პროდუქტების წვირთების საპატრონოების. შეგვიძლია რაიმე, ფიქრობს რაიმეზე ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახური გულისხმობ რაღაცა რა შეიძლება იყოს ალტერნატივა. მე პირადად ვერაფერი ვერ მომაფიქრდა და მხოლოდ ეს კითხვა მაქვს. სამწუხაროდ გიორგი გამოსავალი გარდა იმისა, რომ დაიწყოს სწრაფად კონსტრუქციული დიალოგი და პარალელურ რეჟიმში უპირობოდ აღდგეს გეზის მუშაობა, მეტი გამოსავალი არ არის. ეგ არის. კი. ეგ არის. მადლობა ხატია. ხატია მოისტრაფიშვილი შემოსავლების სამსახურის საზოგადოებასთან ურთიერთობისა და მარკეტინგის სამსახურის ხელმძღვანელიც რჩება ჩვენთან კავშირზე. მან ცალსახად დააფიქსირა პოზიცია, რომ იმ შემთხვევაში თუ კომუნიკაციისას ავტოსანტრანსპორტო გადამზიდველებს, მძღოლებს, მეპატრონეებს და სხვა ბიზნესის წარმომადგენლებს შორის, რომლებიც აპროტესტებენ ფინანსთა მინისტრის გადაწყვეტილებას, არ მოხდა უახლოეს მომავალში შეთანხმება, ეს საკმაოდ სერიოზულ პრობლემებს მოასწავებს. უკვე მეოთხე დღეა გეზი ამ პროტესტის გამო არის პარალიზებული და შესაბამისად ზარალდება ძალიან ბევრი სხვა მეწარმეც. ავტოსატრანსპორტო საშუალებებით ხორბლის გადაზიდვის შეზღუდვის გამო გადამზიდავი კომპანიის წარმომადგენლები და მძღოლები, როგორც გითხარით, უკვე მეოთხე დღეა მართავენ აქციას, რის გამოც თბილისის ეკონომიკური გაფორმების ზონა არის სრულად ბლოკირებული. ბრძანების ამოქმედების შედარებით გრძელვადიანად გადავადების შემთხვევაში შესაძლოა ივანე მაჭავარიანის ბრძანება ამოქმედებამდე საკონსტიტუციო სასამართლომაც გააუქმოს. ამაზე ზრუნავს საქართველოს დემოკრატიული ინიციატივა და მისი ხელმძღვანელი უკვე შესაბამის არჩევს ამზადებს და ფინანსთა მინისტრის ბრძანების კონსტიტუციასთან შეუთავსებლობის დამტკიცება შეეცდება. გიორგი მშვენიერაძე ამ შემთხვევაში აცხადებს, რომ GDI აღნიშნულ ნორმას საკონსტიტუციო სასამართლოში გაასაჩივრებს იმ მოტივით, რომ ეს რეგულაცია ერთმნიშვნელოვნად ეწინააღმდეგება კონსტიტუციის შესაბამის მუხლებს. საუბარია 21 მუხლზეც. მშვენიერაძის თქმით, ამ ბრძანებით 2000-ზე მეტ სატვირთო ავტომობილის მძღოლს მოუწევს სამეწარმეო საქმიანობის შემწყვეტა, ხოლო ათობით იმპორტიორს რკინიგზით ძვირადღირებული მომსახურებით სარგებლობა, რაც ასევე გამოიწვევს კვერცხის ქათმის ხორცის გაძვირებას. პროცესებს თვალყურს ამ მოლაპარაკების რეჟიმშიც მივადევნებთ თვალს და სასამართლო სიბრტყეში გადანაცვლებულებსაც, სამართლიანობასაც და სარგებლიან გადაწყვეტილებებსაც კი ჩვენ ყველას ისეთ გამარჯვებას უსურვებთ, როგორც შტამბეჭდავის გუშინ მაგალითად ქართველი სუმოს ფალავნის ტოჩინოშინის მორიგი ასპარეზობის შედეგი იყო, რომელმაც სრულად გაახარა
თავისი სამშობლო ბუკა პეტრიაშვილის რუბრიკა და სატელევიზიო ეთერში მასზე საუბარი ახალი დასრულებული ჰქონდა რომ ტოჩინოშინმა იოკუძუნა კაკურიუ დაამარცხა მონღოლ იოკუძუნა საქამდე 10-ვე ბრძოლა ჰქონდა ჩემო ბატონო მოგებული და ახლა ლევან გორგაძეს ოძეკის ტიტულის შესანარჩუნებლად დარჩენილი 4 ბრძოლიდან ერთის მოგებაც ყოფნის მე მადლობელი ვარ ლევან გორგაძის რომ ამ არანორმალურ ტრემორში რომელიც საქართველოში არჩევნების თუ სხვა მიზეზების გამო ტრიალებს ის ახერხებს რომ ამომავალი მზის ქვეყნიდან ესეთი სიხარული მოუტანოს თავის მშობლიურ ქვეყანას საქართველოს ლევან მადლობა ყველაფრისთვის სოციალური მედია ამ ამბით ვიდრე სრულ აღტაცებას მოასწრებდა ისევ საქმიანი სიახლეები წამოგვეწია ბიზნეს მედიას ექსკლუზივი გახდათ გუშინ რომ ურთასკი კორეა ეროვნული ბანკიდან მიდის მან ვიცე-პრეზიდენტის თანამდებობაზე ასე ვთქვათ ამ პოზიციის დატოვებაზე უკვე მიმართა პარლამენტის თავმჯდომარეს ირაკლი კობახიძეს განცხადება უკვე დაწერილია და ის საკანონმდებლო ორგანოშიც არის შეტანილი განცხადებაში მითითებულია რომ კიკორეა თანამდებობას 30 ნოემბრიდან დატოვებს ინფორმაცია BMG-ს ეროვნულ ბანკში დაუდასტურეს და მათი ინფორმაციით მურთაზ კიკორეა თანამდებობას საკუთარი სურვილით ტოვებს ეროვნული ბანკის შესახებ კანონის თანახმად კიკორეას მომდევნო 6 თვის განმავლობაში საფინანსო სექტორში საქმიანობა ეკრძალება სად გააგრძელებს ის მუშაობას ჯერჯერობით უცნობია სადაც არ უნდა იყოს მურთაზ კიკორეა ანუ ამ შემთხვევაში ეს ნამდვილად აღარ შეეხება მომავალში პარლამენტის მსჯელობას მურთაზ წარმატებას უსურვებ და ყოველთვის მზად ვიქნებით რომ მივადევნეთ თვალყური მის პროფესიულ საქმიანობას ამბავი კი შემდეგია ჩემო ბატონო სტუდენტებმა შესაძლოა საშემოსავლო გადასახადი აღარც გადაიხადონ ახალგაზრდა ადვოკატების ინიციატივა განათლების მეცნიერებისა და კულტურის კომიტეტმა პირველი მოსმენით მიიღო ჯერ საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტზეა ინიციატივის დამტკიცების შემთხვევაში საგადასახადო კოდექსის 92 მუხლში გაჩნდება ქვეპუნქტი რომელიც აქტიური სტატუსის მქონე სტუდენტს არაუმეტეს 25 წლისა გაათავისუფლებს საშემოსავლო გადასახადისგან თუ მისი შემოსავალი კალენდარული წლის განმავლობაში არ აღემატება 6000 ლარს ინიციატივის ერთ-ერთი ავტორი ბატონი ზოიძე აცხადებს რომ მთავარი ინსპირაცია შეჩერებული სტატუსის მქონე სტუდენტების მზარდი სტატისტიკა იყო რომელთა ნახევარი სწავლას ფინანსური პრობლემების გამო ვეღარ აგრძელებდა მოდი მოვისმინოთ მისი კომენტარი ჩვენ სამინისტროს როგორც პარლამენტს ყველა დაინტერესებულდა გადაწყვეტილების მიმღებ მხარეს შევთავაზეთ სამუშაო ფორმატი, სამუშაო მაგიდა იმისთვის, რომ ყველა დეტალი, ყველა ის ნიუანსი, ყველა ის რისკი, რაც ახლავს ფინანსებთან დაკავშირებული საკანონმდებლო წინადადების გაზიარებას, ყოფილიყო აღმოფხვრილი მაქსიმალურად დამუშავებული და გაფილტრული. კანონპროექტის დამტკიცების შემთხვევაში სტუდენტებმა შესაძლოა ცვლილებით 2019 წლიდანაც ისარგებლონ კიდევაც. ხო, ეხლა საშემოსავლოს არ გადაიხდიან, მაგრამ ვერც აზარტული თამაშებით დაკავდებიან. ეს ცალსახაა მთავრობამ დაახლოებით 170,000 მოქალაქეს აზარტული თამაშის უფლება შეიძლება შეუზღუდოს კი არა და აუგზავნოს. ეს ცვლილებაც ფინანსთა სამინისტროში მზადდება, თუმცა მისი პარლამენტისთვის წარდგენის გადაწყვეტილება მიღებული არ არის. ცვლილებები აზარტული თამაშის მინიმალურ ასაკობრივ ცენს 21 წლიდან ზრდის 25 წლამდე და ამ ასაკობრივი ჯგუფის შემადგენლობა დაახლოებით არის 170,000 ადამიანი. აქამდე მოქმედი კანონის მიხედვით 18 წლის პირებს ონლაინ კაზინოში თამაში შეეძლოთ და ასევე სათამაშო აპარატების სალონსა თუ ტოტალიზატორებში შესვლა. სამორინოში თამაში კი 21 წლიანი ცენზი იყო დაწესებული. ამ ცვლილებების მიღების შემთხვევაში 10,000-ობით მოქალაქე, ვინც პერიოდულად სტუმრობს კაზინოებსა და ონლაინ კაზინოებს ამ შესაძლებლობას დაკარგავს. ახლა თანამედროვე ტექნოლოგიების განვითარების პირობებში ქართული ონლაინ სამორინეს უცხოური ონლაინ სამორინეთი ჩანაცვლება მე მგონი ძალიან მარტივია. იმ პირობებშიც კი თუ მთავრობა უცხოურ ვებგვერდებს დაბლოკავს, არ ვიცი ახლა ამდენი IT სპეციალისტები საჯარო სექტორში ნამდვილად არის რომ VPN-ის გამოყენებით მათი მოხმარება აბსოლუტურად ღია საკომუნიკაციო სივრცეში მაინც შესაძლებელი იქნება და მე მგონია რომ საბოლოო გადაწყვეტილებამდე კიდევ ბევრჯერ ღირს დაფიქრება რას ვაკეთებ და როგორ.
სოფლიოს უმეტეს ქვეყნებში აზარტული თამაშების მინიმალური ასაკობრივი ცენზი ტრიალებს როგორც ჩვენ ინფორმაცია მოვიძიეთ 18-დან 21 წლამდე ევროკავშირის ცალკეულ ქვეყნებში ასაკობრივი ცენზი კი მოდი გადავხედოთ როგორია საფრანგეთი 18 წელი საბერძნეთი 21 წელი გერმანია 18 წელი იტალია 18 ესპანეთი 18 დიდი ბრიტანეთი 18 პოლონეთი 18 ნიდერლანდები 18 დანია 18 პორტუგალია 18 შვეიცარია 18 ეს არის ის რეალობა რომელიც მოძიებულია სრულად ვალიდური ინფორმაციები შესაბამისად ვისაც დამატებით დაინტერესებს ეს თემა კეთილინებეთ შემოვძანდით bm.gz-ზე და ამ ინფორმაციას სულ მალე ნახავთ უფრო დეტალურად ჩემს პროლოგთან ერთად. ფინანსთა სამინისტროს მონაცემებით კი 2016 წელს აზარტული თამაშების სექტორის თვლიანმა ბრუნვამ 4 მილიარდ 300 მილიონ ლარს გადააჭარბა და ამ თანხიდან, ანუ 4 მილიარდ 300 მილიონიდან ტოტალიზატორებზე 850 მილიონი ლარი მოდის. ამ სექტორის ბრუნვა ყველაზე მეტად 2015 წელს არის გაზრდილი. 2014-ში სექტორის მოცულობა 2 მილიარდ 100 მილიონი იყო, 2015-ში მან დრამატული ზრდა განიცადა და 3 მილიარდ 700 მილიონს მიაღწია. ეს თითქმის 77%-იანი ზრდა არის. 2016 წელს სექტორის ბრუნვა არის 16%-ით გაზრდილი და იგივე მთავრობის ფინანსთა სამინისტროს მონაცემებით სათამაშო ბიზნესი დაახლოებით 6000 ადამიანს ასაქმებს. ცოტა რეზუმირებისკენ წავიყვან ჩემს აქტიურ პროლოგს. პიცის მოყვარულებისათვის ერთი კარგი ამბავი მაქვს. ნუტელას მიერ გამოცხადებული კონკურსი ხო გახსოვთ? ხო და სქემა პიცის შემთხვევაშიც იგივეა. კომპანია ООН ხალხს ეძებს, რომლებიც პიცას გასინჯავენ და ამაში ანაზღაურებას მიიღებენ. ООН პიცის ღუმელებს აწარმოებს, რომლებიც მარტივად ტრანსპორტირებადია და მისი გამოყენება ყველგან არის შესაძლებელი. იმ შემთხვევაში თუ ООΝ-ის თანამშრომელი გახდით, ისინი თქვენ საცხოვრებელ ადგილას გამოაგზავნიან პიცის ღუმელს და რეცეპტებს, თქვენ კი მათი მითითების მიხედვით პიცას გამოაცხობთ და შემდეგ კომპანიას გაუზიარებთ. მოგეწონათ, რა შენიშვნები გაქვთ? იმისთვის რომ კომპანიის თანამშრომელი გახდეთ, კონკრეტულად უნდა გააგზავნოთ ერთ წუთიანი ვიდეო, სადაც პიცის ცხობის თქვენს უნარებზე ისაუბრებთ. ეხლა დასხედით, მოიფიქრეთ, ვადაჯერ კიდევ გაქვთ და ვიდეოს გაგზავნა 14 ოქტომბრამდე შეგიძლიათ. ჩინეთში კი ექსპორტის 7-თვიანი ჩავარდნა ნელ-ნელა მილევად რეჟიმში გადავიდა, გამოსწორდა 8 თვის მონაცემებით ექსპორტი წლიურ ჭრილში თითქმის 11%-ით გაიზარდა. ამასობაში კი საქართველოს საექსპორტო კალათის ტოპ 10-ში მედიკამენტების ჯგუფი ერთადერთია, სადაც კლება ფიქსირდება. იმედია ამაზეც ფიქრობს ვინმე. ტომას კუკი კი და მისი წარმომადგენლები აჭარით ინტერესდებიან, ეს ძალიან კარგი ამბავია. ტომას კუკი საკმაოდ აღიარებული ლიდერი არის ინდუსტრიაში. კარგი დროა გამიგრძელდა. მადლობა ყველა ჩვენ რესპონდენტს, რომელიც დილიდან შემოგვიერთდა. ჩვენ არ შევიშვებით თემას, რომლითაც გავხსენით ფაქტიურად სეზონი. ეს ეხება ფინანსთა მინისტრის გადაწყვეტილებას ავტოსატრანსპორტო საშუალებებისათვის აკრძალვასთან დაკავშირებით, ხორბლის გადაზიდვისა. მოსალოდნელიც იყო, რომ ამან ძალიან დიდი პროტესტი გამოიწვია, თუმცა ეს არ არის ერთადერთი თემა, რომელზეც BMG მუშაობს. შესაბამისად, ყველაფერი დანარჩენისთვის არის უკვე ანა ლაპიაშვილი, მათ შორის ამ პროლოგისთვისაც ანა დილომშვიდობის და გისმენთ ყურადღებას. მივესალმებით ჩვენს მაყურებელს, წინ ბევრი საინტერესო ამბავი გვაქვს, განსაკუთრებით განახლებული სტატისტიკა იმასთან დაკავშირებით, რას ვყიდით, რას ვყიდულობთ, რა რაოდენობით და რომელი ქვეყნებია განსაკუთრებით აქტუალური და აქტიური საქართველოსთან სავაჭრო ურთიერთობაში. სიახლეებს გადავხედავთ რამდენიმე წამში. საქართველოს საგარეო ვაჭრობა იზრდება. საქსტატის მონაცემებით 2018 წლის იანვარ-აგვისტოში ქვეყანაში საქონლით საგარეო სავაჭრო ბრუნვა 8 მილიარდ 100 მილიონი დოლარი შეადგინა. ეს წლიურ ჭრილში არის 22.6%-ით ზრდა. იმპორტი 21%-ით გაიზარდა და 5 მილიარდ 950 მილიონი დოლარის მოცულობას გადააჭარბა. ექსპორტის წლიური ზრდა კი 27.1%-იანია. სულ საქართველოდან უცხოეთში 2 მილიარდ 140 მილიონის დოლარის საქონლის ექსპორტი
ექსპორტი განხორციელდა ამავე პერიოდში. ექსპორტი რეექსპორტის გარეშე არის მილიარდ 508 მილიონი დოლარის მოცულობის, რაც 13.9%-ით აღემატება წინა წლის შესაბამისი პერიოდის მაჩვენებელს. უარყოფითმა სავაჭრო ბალანსმა კი იანვარ-აგვისტოში შეადგინა 3 მილიარდ 807 მილიონი დოლარი და საანგარიშო და საგარეო ვაჭრობის ბრუნვის 47%. ჩინეთში კი ექსპორტის 7 თვიანის ჩავარდნა გამოსწორებულია და 8 თვის მონაცემებს თუ გადავხედავთ, აღმოჩნდება, რომ წლიურ ჭრილში თითქმის 11%-იანი ზრდა დაფიქსირდა, რაც 145 მილიონ დოლარს აღწევს. იანვარ-აგვისტოში ჩინეთში ძირითადად საექსპორტო პროდუქცია სპილენძის მადნები და კონცენტრანტები იყო, რომლის ექსპორტმაც 107.9 მილიონიდან 119.4 მილიონამდე ზრდა დააფიქსირა. კლება ღვინის ექსპორტშია 13.6 მილიონიდან 11.7 მილიონამდე, ამავე პერიოდში ერთ-ერთ უდიდეს ბაზარზე 7 მილიონი სამედიცინო აპარატურა, 1.900.000 სპილენძის ნარჩენები და 1.270.000 ავტომობილები გავიდა. გაზრდილია იმპორტიც 418.600.000-დან 582.9 მილიონამდე, რაც შეეხება იმპორტს, აქ წამყვანი ადგილი გამომთვრელ მანქანებს უჭირავს, ეს არის 38.100.000. შემდეგ მას უკვე აირის ტურბინები მოყვება 23.480.000 მიემართა ფოლადის ნაგლინის შეძენაზე და 17.300.000 საბურავებსა და რეზინის სალტეებზე. მნიშვნელოვანია, რომ ექსპორტი განაგრძობს ზრდას და ხდება საექსპორტო ბაზრების დივერსიფიკაცია. ასეთია ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილის შეფასება საგარეო ვაჭრობის მაჩვენებელთან დაკავშირებით. გენადი არველაძე ექსპორტის ახალისებისათვის მთავრობის მიღებულ გადაწყვეტილებებზე საუბრობს და მათ მნიშვნელობას უსვამს ხაზს, ამბობს, რომ ეს უკვე აისახება იმ ციფრებზე, რომლებიც ფიქსირდება 2016 წლის სექტემბრიდან. ეს არის ექსპორტის ზრდადი ტენდენცია, რომელიც გულისხმობს საექსპორტო პროდუქციის დივერსიფიკაციას სხვადასხვა საერთაშორისო ბაზრებზე. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილის შეფასებითვე ასევე მნიშვნელოვანია ის თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებები, რომელიც საქართველოს სხვადასხვა ქვეყნებთან აქვს გაფორმებული და მნიშვნელოვანია ექსპორტის ზრდის ის მაჩვენებლებიც, რომლებიც სწორედ ამ ქვეყნების ბაზრებზე ფიქსირდება. ამ 8 თვის მონაცემებით საქართველოში საავიაციო ნავთის იმპორტი გაზრდილია. ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირის ინფორმაციით, საავიაციო ნავთის იმპორტმა შეადგინა 11.9 ტონა, რაც 7.1 ტონით ნაკლებია ივლისისთვის მაჩვენებელზე შედარებით, თუმცა 8 თვეში ამ წლის იანვარ-აგვისტოს თვეების განმავლობაში საავიაციო ნავთის იმპორტმა ჯამში 65.000 ტონა დააფიქსირა, რაც 7.300 ტონით მეტია გასული წლის ამავე პერიოდის მაჩვენებელზე. ქვეყნების მიხედვით 2018 წლის აგვისტოს საავიაციო ნავთის იმპორტის ყველაზე დიდი მოცულობა თურქმენეთიდან არის განხორციელებული. ეს მოცულობა კი შეადგენდა 7.400 ტონას და მთელი იმპორტის 64.3% იყო. მას რეიტინგულად რომ ჩამოვყვეთ, მოყვება ეგვიპტე და წილობრივად უჭირავს 35.7% 4100 ტონით. საქართველოს საექსპორტო კალათის ტოპ 10-ში კი მედიკამენტების ჯგუფი ერთადერთი პროდუქტია, სადაც კლება დაფიქსირდა და ისიც 0.8%. ყველაზე მკვეთრი ზრდა კი 589% სიგარეტის ჯგუფშია. საქსტატის ცნობით 2018 წლის იანვარ-აგვისტოში სასაქონლო ჯგუფებიდან საექსპორტო სასაქონლო ჯგუფების 10-ში პირველი ადგილი სპილენძის მადნებმა და კონცენტრანტებმა დაიკავა 319.1 მილიონი ამერიკული დოლარიც, რაც მთელი ექსპორტის 14.9% შეადგენს. მეორე ადგილზეა მსუბუქი ავტომობილები 253 მილიონი დოლარით, ეს მთლიანი ექსპორტის 11.3%-ია და მესამე ადგილზე ფეროშენადნობებია, აქ 10.7%-ია წილი და თანხობრივად 230 მილიონ დოლარს აჭარბებს. 8 თვეში ექსპორტმა 2 მილიარდ 146 მილიონი დოლარი შეადგინა. ექსპორტი რეექსპორტის გარეშე კი არის მილიარდ 508 მილიონი დოლარის მოცულობის, რაც 13.9%-ით მეტია წინა წლის შესაბამის პერიოდის მაჩვენებელზე.
საქართველოს ეკონომიკა არის გახსნილი ინვესტიციებისათვის. ამის შესახებ ვაშინგტონში სამუშაო ვიზიტისზე საქართველოს პრემიერ-მინისტრს უცხოური კერძო ინვესტიციების კოოპერაციის პრეზიდენტმა განუცხადა. მთავრობის ადმინისტრაციის ინფორმაციით მამუკა ბახტაძემ და რეი უოშბერნმა ისაუბრეს ოპიკის პროექტების გაფორმებაზე ლოჯისტიკის, ვაჭრობის, ტურიზმისა და საინფორმაციო ტექნოლოგიების მიმართულებით. ოპიკის პრეზიდენტმა აღნიშნა ისიც, თუ რა მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს საქართველოს კორპორაციის გრძელვადიან გეგმებში. უოშბერნის განცხადებით, ქვეყანა არის რეგიონში საუკეთესო პარტნიორი, სადაც ქვეყნის მთავრობასთან პარტნიორობით ოპიკი რეგიონული ლოჯისტიკური ჰაბის შექმნას გეგმავს. ბახტაძე აღნიშნავს, რომ მთავრობა მაქსიმალურად შეუწყობს ხელს უცხო კერძო ინვესტიციების კორპორაციის პროექტების ზრდას. გვაქვს ძალიან ბევრი კარგი მაგალითი ოპიქსა და საქართველოს შორის თანამშრომლობის, ძალიან ბევრი პროექტი არის განხორციელებული. ვისაუბრეთ სამომავლო პერსპექტივებზე, იყო საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ ოპიკი დაინტერესებულია ახალი პროექტებით, კერძოდ ინფრასტრუქტურის, ტურიზმის, მომსახურების სფეროში თანამშრომლობის თვალსაზრისით და ძალიან სერიოზული პერსპექტივები არსებობს ამ შემდგომ კონკრეტულ პროექტებთან დაკავშირებით. აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის მოწვევით კი რეგიონს უმსხვილესი ტურისტული კომპანია ტომას კუკის წარმომადგენლები სტუმრობენ. ისინი რეგიონში ტურისტულ ბიზნეს და საინვესტიციო პოტენციალს ეცნობიან. კომპანიის ტურისტული და ავიაკომპანიების მიმართულებების მენეჯერები შეხვდნენ აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის მენეჯმენტს, ბათუმის მერს და აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრებს. შეხვედრაზე მხარებმა შესაძლო თანამშრომლობაზე, აჭარაში ინვესტიციების განხორციელებას და რეგიონის მიმართულებით ფრენების დანიშვნის შესაძლებლობებზეც ისაუბრეს. სტუმრები ბათუმის ძირითად ტურისტულ ღირსშესანიშნაობებსაც პირადად გაეცნენ და ინფრასტრუქტურაც მოინახულეს. ტომას კუკი 177 წელია მსოფლიოში ოპერირებს და ყოველწლიურად 19 მილიონამდე მომხმარებელს ემსახურებიან. ბიტფირი ჯგუფმა კი ბიტკოინის მაინინგის ახალი მოწყობილობა წარადგინა, რომელიც ეს ჩიპით არის აღჭურვილი. ეს ჩიპი ბიტკოინის გამომუშავებისათვის ერთ-ერთი ყველაზე მძლავრი და ეფექტური მექანიზმია. გარდა იმისა, რომ კომპანია ჩიპის რეალიზაციას იწყებს, ის მას გამოიყენებს თავის მაინინგ ცენტრებშიც, როგორც კანადაში, ნორვეგიაში და ისლანდიაში, ასევე საქართველოში. ბიტფირის აღმასრულებელი დირექტორის ვალერი ვავილოვის განცხადებით, კომპანია იყენებს ყველა გზას, რათა უფრო ეფექტური გახადოს მაინინგ მოწყობილობა. გაზარდოს ეფექტურობა, გაგრილების სისტემის სიძლიერე და ენერგიის განაწილების ოპტიმალურობა. არალიცენზირებული პროგრამები, კომპიუტერულ პროგრამებზეა საუბარი, მთელ მსოფლიოშია გავრცელებული. განვითარებულ ქვეყნებში მათი წილი 25%-ზე ნაკლებია, ზოგიერთ ქვეყანაში 80%-ზე მეტი. აზია წყნარი ოკეანის რეგიონში ყველაზე დაბალი 16%-იანი წილი ახალ ზელანდიასა და იაპონიას უკავია. თუმცა ქვეყნის ზომიდან გამომდინარე, არალიცენზირებული პროგრამების ჯამური ღირებულება ზელანდიაში $62 მილიონ შეადგენს. იაპონიაში კი თითქმის მილიარდს უახლოვდება, ბანგლადეში, პაკისტანსა და ინდონეზიაში კი მაჩვენებელი 83-84%-ის ფარგლებშია. ჩინეთში პირადული პროგრამების წილი 66%-ია. ლიცენზირებული პროგრამების მფლობელების ზარალი კი ამ ქვეყანაში წლიურად 8 მილიარდ ნახევარზე მეტს აფიქსირებს. ცენტრალურ და აღმოსავლეთ ევროპის რეგიონებში არალიცენზირებული პროგრამის წილი ასევე მაღალია, მაგალითად სომხეთში 85%, მოლდოვაში 83%, ბელარუსში 82%, აზერბაიჯანში 81% და საქართველოში ასევე 81%. ყველაზე კარგ მდგომარეობაში 32%-იანი წილით ამ რეგიონში ჩეხეთია. მოკლედ, ვინც კომპიუტერს აქტიურად იყენებს, დარწმუნებულება ეს რიცხვები დააინტერესებდა და დაფიქრდებოდნენ მათ შორის იმაზე, თავად რამდენად იყენებენ ლიცენზირებულ პროგრამებს და მათთვის, ვისაც აქვს ინტერნეტზე წვდომა, დარწმუნებულება BMG-ს ვებგვერდიც კარგი საშუალებაა სიახლეების განახლებისათვის და არც Forbes-ის ამბებს უჩივიან. გუშინ ტელეეთერის საშუალებით კი Forbes-ის ყველაზე პოპულარული სტატიების რეიტინგი გაგაცანეთ, რომლებმაც მკითხველებში განსაკუთრებული ინტერესი გამოიწვია. ანუკა ჯოხაძე ამჯერად BMG-ს ჩაუჯდა და შემოგთავაზებთ ბოლო 6 თვეში BMG-ს ყველაზე ნახვადი სიახლეების შესახებ მონაცემებს, ანუკა დილა მშვიდობის. ანა დილა მშვიდობის. სანამ უშუალოდ ყველაზე ნახვად სიახლეებზე გადავალ, მანამდე მინდა გითხრათ, რომ BMG-ზე ყოველდღიურად როგორც უცხოური, ისე ქართული სიახლეების საერთო რაოდენობა დაახლოებით 60-ს აღწევს. ამასთან ვებგვერდზეა შესაძლებელი BMG-ს გუნდის სატელევიზიო ეთერების ნახვაც, როგორც პირდაპირ ეთერში, ასევე გადაცემების არქივის დათვალიერებაც. ბიზნესი, ეკონომიკა, ფინანსები, რეიტინგები, სხვადასხვა ბლოგები, ეს ის მთავარი მიმართულებებია, რომელზეც ვებგვერდი მუშაობს. ვებგვერდის ვიზიტორების რაოდენობა ყოველდღიურად იზრდება. საიტის მზარდი პოპულარობიდან
გამომდინარე ვებგვერდს ინგლისური ვერსიაც დაემატა. სტატისტიკით თუ ვიმსჯელებთ, BMG-ს ყოველთვიურად 100,000 უნიკალური ვიზიტორი ყავს, ხოლო 15% ვიზიტორებისა საქართველოს საზღვრებს გარეთ ცხოვრობს. BMG-ზე მარტში განთავსებულმა სიახლემ, რომ თბილისის მერია თანამშრომლებს ეძებდა, 13,225 ნახვა დააგროვა. არანაკლები გამოხმაურება მოჰყვა სიახლეს ივნისის დასაწყისში Georgian Airways-ის მიერ აეროპორტის ტერიტორიაზე დაანონსებული საპროტესტო აქციის შესახებ, რომელიც ავიაკომპანიისა და TAV Urban Georgia შეუთანხმებლობით იყო გამოწვეული. სიახლეს ვებგვერდზე 25,376 ნახვა აქვს. 20 მაისს კი ცნობილი გახდა, რომ ლელა წურწუმიას კონცერტს სახელმწიფო 32,000 ლარით დაასუბსიდირებდა. სიახლის ნახვების რაოდენობამ ვებზე 24,287 მიაღწია. დარწმუნებულია, რომ ჩვენი მკითხველი ინფრასტრუქტურული პროექტებითაც ინტერესდება. ყველაზე ნახვადი სიახლეების ნუსხაში ჩემი წინასწარი პროგნოზით ესეთი ამბებიც უნდა მოხდრილიყო, რა ვითარება, ანუ კარიცხებში. დიახანა, სწორედ ივარაუდე. ის რომ რიკოტის უღელტეხილის ინფრასტრუქტურის მშენებლობაზე 1 მილიარდი ამერიკული დოლარი დაიხარჯება, ჩვენს კითხვას არც ეს გამორჩენია. ინფორმაცია მარტში გამოქვეყნდა და მას 20,458 ნახვა აქვს. საზღვარგარეთ წასული ჩვენი მოქალაქეები უკან უნდა დავაბრუნოთ. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ აპრილში ჯერ კიდევ ფინანსთა მინისტრის რანგში განაცხადა. მაშინდელმა განცხადებამ 30,515 ნახვა დააგროვა. სიახლეს რიკოტის უღელტეხილის შესახებ ნახვების რაოდენობით, მედიკამენტების ნებაყოფლობით რეგისტრაციის გაუქმების შესახებ ინტერვიუ მოსდევს, სადაც ჩვენი რესპონდენტი საქართველოს სამედიცინო ასოციაციების გაერთიანების აღმასრულებელი მდივანი არჩილ მორჩილაძე იყო. თუ რატომ ზრდიდა ეს რეგულაცია წამლის მოხმარებას, 27,752 მკითხველს დაინტერესა. საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფის გენერალური დირექტორის მრჩეველი ლევან ვეფხვაძე ივლისში აცხადებდა, რომ საქართველოს ეკონომიკას ინდუსტრიული წარმოების განვითარება აკლია. მისი თქმით, სოფლებში არის ჭარბი მოსახლეობა და მათი გაწოვა ინდუსტრიულ ცენტრებში უნდა მოხდეს. ამ სიახლეს ვებზე 38,891 ნახვა აქვს. ის ინფორმაცია კი, რომ ჰაერის დაბინძურების გამო სიკვდილიანობით საქართველოს მსოფლიოში მესამე ადგილზეა, მკითხველთა დიდი რაოდენობის ინტერესის ქვეშ მოექცა. სახელმწიფო აუდიტის ინფორმაციამ 76,914 ადამიანის დაინტერესება მოახერხა. მეორე ადგილს კი ნახვების მიხედვით თამბაქოს ახალი რეგულაციის შესახებ სიახლე იკავებს, სადაც ვკითხულობთ, რომ რესტორნებს თამბაქოს მოწევის ლიცენზიას 15,000 ლარად სთავაზობენ. რესტორანთა ასოციაციის იურისტი შოთა ბურჯანაძე მაშინ ამბობდა, რომ რესტორნებმა მსგავსი შეთავაზებები მიიღეს, თუმცა არ იცოდნენ ზუსტი ვინაობა თუ ვისგან მიიღეს ეს ინფორმაცია. აღნიშნული ინფორმაცია BMG-ზე რეგულაციის ამოქმედებიდან რამდენიმე დღეში ამოქმედა და მან 93,368 ნახვა დააგროვა. ბოლო 6 თვის მონაცემებით კი ყველაზე ნახვადი სიახლე BMG-ზე საქართველოს მოქალაქეებისთვის ისრაელში სამუშაო ვიზების შესაძლო გაცემას უკავშირდება. ამის შესახებ ისრაელის საქართველოს ბიზნეს პალატის ხელმძღვანელმა, ისრაელის სახლის დამფუძნებელმა იციკ მოშემ გადაცემა საქმის კურსში განაცხადა. ბიზნეს პალატის ხელმძღვანელი მარტში ამბობდა, რომ საპილოტო გეგმა მზადდება, რომლის თანახმადაც ადამიანები ისრაელში სამუშაოდ წასვლას ორგანიზებულად შეძლებენ და მათ არ მოუწევთ ამისთვის დამატებითი თანხების გადახდა. ამ სიახლემ ვებზე 127,179 ადამიანი დააინტერესა. ამ სიახლის გამოხმაურებისათვის ბევრი საინტერესო ამბის წაკითხვა BMG-ზე, მათ შორის ჩვენი ილჩის განცხადებების შესაბამისად შეეძლოთ, რომელიც ასევე BMG-ზე იყო გამოქვეყნებული და დარწმუნებული ვარ, ბევრი განმარტება მოისმინეს და წაიკითხეს იმ ადამიანებმა, ვინც მსგავსი ამბით არის დაინტერესებული, თუმცა უმთავრესი მაინც ჩვენი თანამოქალაქეების პატიოსანი დამოკიდებულება იმ წესების მიმართ, რომელიც ამ ორ ქვეყანას შორის არსებობს და საზღვრების არალეგალური დარღვევები, რაც უფრო მალე შემცირდება, როგორც თავად ელჩი განმარტავს, მით უფრო სწრაფად იქნება შესაძლებელი, რომ შეთანხმების ეს ნაწილი საქართველოსა და ისრაელს შორის ამოქმედეს. მოკლედ, ასეთი ამბები გვაქვს BMG-ზე, კიდევ ბევრ საინტერესოს წაიკითხავთ, მუდმივად განახლებათ ვებგვერდზე. წინ კი ახლა სავალუტო მიმოხილვის დრო გვაქვს, რომელსაც გიორგი გაგვაცნობს. გუშინდელი ბანკთა შორისი ვაჭრობის შედეგად ეროვნულმა ბანკმა 10 მილიონი დოლარი კიდევ შეიზღიდა. დოლარის ფასი 2 ლარი და 61 თეთრია მინიმალურად, მაგრამ დოლართან ეროვნული ვალუტა გუშინ შედარებით გამყარდა. სამაგიეროდ პოზიციები დათმო ევროსთან 3 ლარი და 6 თეთრი ღირს 1 euро, ლირა 41 თეთრია, ფუნტ სტერლინგი 3 ლარი და 50
5 თეთრი ფასობს, კიდევ ბევრი სიახლე არის ეროვნული ბანკისკენ და ზოგადად საფინანსო ბაზარზე, ამაზე მოგვიანებით, მანამდე კი მოდი ვნახოთ გარემოს ეროვნული სააგენტოს და ანნა ლაპიაშვილის მიერ მომზადებული ამინდის პროგნოზი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. დღეს უმეტესად უნალექო ამინდი გველოდება მთელი საქართველოს მასშტაბით. გარემოს ეროვნული სააგენტო გათხოვინებს, რომ ამინდი კვლავ განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი შედარებით გრილი და სამხრეთიდან გადმონაცვლებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებას მაინც ველოდებით და დასავლეთ საქართველოში უმეტესად უნალექო დღე იქნება. აღმოსავლეთში კი ზოგან მცირე ხანმოკლე წვიმა არ არის გამორიცხული. ზოგან იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში 27 გრადუსი დაფიქსირდება, ბათუმში მაქსიმალური ტემპერატურა 26 გრადუსია მოსალოდნელი, ქობულეთში 27, ფოთში 28, ქუთაისში 30, ზუგდიდში 29, ოზურგეთში 30 გრადუსი და ონში 27. გორში 29 გრადუსი იქნება, ცხინვალში 28, მარნეულში 27, რუსთავში 26, ახალციხეში 28 და ბორჯომში ასევე 28 გრადუსი. ბაკურიაში მხოლოდ 22 გრადუსი დაფიქსირდება, ახალქალაქში 23, სტეფანწმინდაში 18, თელავში 25 და თბილისს რაც შეეხება დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებას შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა ელჭექით, სუსტი ქარის იქროლებს და ტემპერატურა მაქსიმუმ 27 გრადუსი იქნება. მადლობა ანა, ჩვენ სულ მალე დაგიბრუნდებით, უკვე ვიქოფებით საერთოდ რომ მივიღოთ საქმიანი დილის პირველი სტუმრები. ამისთვის კიდევ ერთხელ უნდა დარწმუნდეთ და თვალი გადაავლოთ საქმიანი დილის 20 სექტემბრის თელეთერს. ძალიან ბევრი საინტერესო თემა გაიშლება. სექტემბერს დილას საქმიანად იწყებენ თიკა რუხაძე და ლევან დვალი. ბექა გონაშვილი, ანდრო ასლანიშვილი, ჰოლ ჰეივუდი, ნიკა ხარდავა და მისი სტუმარი თეა ლომინაძე. დილა საქმიანია ტევ პირველზე. ეროვნულ სასახლეში მაყურებლისათვის კარგად ნაცნობ მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეში სოციალური და ფინანსური განათლების საერთაშორისო ტრენინგი და მრგვალი მაგიდა წელსაც დაიგეგმა და წარმატებულადაც მიმდინარეობს. ტრენინგის თემაა აფლაუნის კონცეფცია და საგანმანათლებლო პროგრამების სწავლების მეთოდოლოგია. 3 დღის განმავლობაში აქტიურად განიხილება აფლატუნის საერთაშორისო ქსელის საქმიანობა, პარტნიორებს შორის გამოცდილების ურთიერთგაზიარების პრაქტიკა, უფლებები და ვალდებულებები. ასევე საამავლო აქტივობები და პროექტის დაგეგმა. მოკლედ, საკმაოდ ვრცელი ჩამონათვალია იმ დღის წესრიგის, რომელიც უკვე 3 დღის განმავლობაში მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის წევრებს და იქ მისულ ადამიანებს ხვდება. თიკა რუხაძე, მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის დირექტორი და ლევან დვალი, მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის პროექტების და პროგრამების მენეჯერი შემოგვიერთდნენ საქმიანი დილის სტუდიაში. მოგესალმებით. მადლობა პირველ რიგში, რომ დატვირთული დღეების ფონზე ჩვენთვისაც მოიცალეთ და ჩვენ სტუდიაში. აფლატუნის კონცეფცია ნამდვილად არ იქნება ჩვენი საუბრის ერთადერთი თემა, ამის პირობას გაძლევთ, შემოგიტყუეთ სტუდიაში და პირველ რიგში თიკა მაინტერესებს ამოქოქილი სასახლის თემები, მაინტერესებს პირველ რიგში ინფრასტრუქტურის მიმართულებით, ის რაც ყველას ამ ქალაქში, ამ ქვეყანაში აწუხებდა და იყო პრობლემა, ეს იყო მიუხედავი ინფრასტრუქტურა. ამისთვის არც ერთ ეტაპზე, არც ერთი დირექტორის და არც ერთი ქალაქის თუ ფედერალური მთავრობის მენეჯმენტის პირობებში ბოლომდე არავის არაფერი ემეტებოდა გარდა გულწრფელი სიყვარულისა ან მძიური ხანგების მოსმენისა. მერე ძალიან დიდი მადლობა თქვენ მივესალმებით თქვენ მაყურებელს და თქვენ, იმიტომ რომ არ გამოგრჩენიათ 2 წელი ხდება გიორგი, რაც მე ამ სასახლის ხელმძღვანელი ვარ და ყოველთვის გვერდზე მოყვებით ესე ფეხდა ძალიან დიდი მადლობა ამ მხარდაჭერისთვის. ნამდვილად იყო წლები, როდესაც სასახლის მხოლოდ ხალხის სიყვარულით და მეტი არაფერი საზრდოობდა. მე მიმაჩნია, რომ ჩემი ხელმძღვანელობის პირობებში და ამ კოლექტივის ძალიან დიდი დამსახურებაა ის, რასაც ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია, დღეს ეს უკვე დაბეჯითებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ ქალაქის
ხელმძღვანელობას კახკალაძის და სოფო ხუნწარიას ხელმძღვანელობით სამადლობლად არის საქმე, იმიტომ რომ რეალურად დაიძრა, უკვე დავიწყეთ განახლება, ეს არის ახალი ელექტროობის სისტემა, მთლიანად განახლებული, სრული გაყვანილობა ისტორიულ კორპუსში და ეს არის გათბობა გაგრილების სისტემა. უკვე დაიწყო, მერიამ გამოაცხადა ტენდერი, მერია აკეთებს ამას ყველაფერს, თავის ლაბორატორიებით, ჩართულობით სხვადასხვა ორგანიზაციების პროექტირების ეტაპით ძიმედ გავიარეთ, დიდხანს ვათანხმებდით, მაგრამ უკვე დაიწყო. ეხლა რომ შემოხვიდეთ, შემოვიდეს თქვენი კამერა, ნახავს, რომ პრაქტიკულად 1 ოქტომბერს ვიწყებთ სწავლას და მანამდე უკვე აი გათხრილია ყველაფერი იმისთვის, რომ ეს დამზადდეს. რასაკვირველია, ამას ყველაფერს აყავს ზედამხედველები, მერიის ლაბორატორია, ყველა აი პულსზე ხელი გვიდევს, რომ მიტყვიან რამდენიმე ორგანიზაცია ვაკონტროლებთ ამ პროცესს. ამის შემდეგ უკვე რეაბილიტაციები შეიძლება ითქვას, რომ დაიწყო წინამოსამზადებელი და 2019 წლიდან ქალაქის მერიისთან შეთანხმებით სავარაუდოდ დიდი რეაბილიტაცია დაიწყება. ნუ არსებობს ახლა ყველგან არსებობს 1% რაღაცის, მაგრამ ეს პოლიტიკურით და ესეთი გადაწყვეტილება მიღებულია. გეგმა გაწერილია შეთანხმებებზე. ყოველდღიურად პრაქტიკულად სოფო ხუნწარია პირადად არის დაკავებული და რამდენიმე მერის მოადგილე, მათ შორის პენდელიანი, ანუ ყველა ჩართული, ქალაქის განვითარების ფონდი გიორგი ბაიდარაშვილი, იმიტომ რომ ეს არის ისტორიულ-კულტურული ძეგლი და შესაბამისად მაღალი ეროვნული მნიშვნელობის მართლა ძეგლი და შესაბამისად მე მინდა მაყურებელმაც იცოდეს, რომ ამას არ გააკეთებს თიკა რუხაძე, რომელიც არ არის ამის სპეციალისტი, ეს უნდა გააკეთონ რესტავრატორებმა, მხატვრებმა, არქიტექტორებმა, შესაბამის დარგის სპეციალისტებმა და ჩვენ ამაზე შევთანხმდით, რომ ჩვენ აქ ვიქნებით მხოლოდ და მხოლოდ ერთ-ერთი კარგი მხარე, რომელიც მაყურებელს რა ვადები არის გაწერილი ამ თემაზე? სავარაუდოდ მე ვფიქრობ, რომ რამოდენიმე წელი დაჭირდება ამას იმდენად ძალიან დიდი მოცულობაა რეალურად 10000 კვადრატული მეტრია. უკანა შენობა, რომელიც არ არის ამ ისტორიული ნიშის მატარებელი, პრაქტიკულად დასაშლელია სარეაბილიტაციო. შემდეგ არის წინა შენობა, რომელიც არის ურთულესად სამუშაო, იმიტომ რომ ხატრებმა და ყველამ ერთად უნდა აკეთოს ეს საქმე, იმიტომ რომ ერთის მხრივ რაღაც ნაწილებში გასამაგრებელია, მეორეს მხრივ უბრალოდ ფაქიზად სამუშაოა, რომ ის არ დავარღვიოთ, რაც ისტორიამ დაგვიტოვა. და ანუ აი ესეთია რთული სამუშაოა. თან ეს ყველაფერი კოლექტივის დავალება არის ესეთი, რომ არ გავჩერდეთ. ბავშვებს ერთი დღე არ მოვაკლოთ სასახლე. შესაბამისად, გიორგი, ხა თან მუშაობა ამ ხრივ, თან შენ იცი, მაგრამ ნუ ხა მენეჯმენტურად დავსპლიტავთ ამას, დავყოფთ ისე, რომ ერთის მხრივ სასახლე მიმუშაოს და პირველ რიგში ბავშვს მოვემსახუროთ და იმავდროულად უსაფრთხოების კუთხით იყოს ყველაფერი გაკეთებული ისე, რომ თანამედროვე სტანდარტები. სახანძრო სისტემების პრობლემა იდგა გაყვანილობის პრობლემა იყო და სახანძრო უკვე დავამთავრეთ და ეს ძალიან დიდი პლუსია, იმიტომ რომ გადაგვარჩინა სახანძრო უსაფრთხოებამ და მადლობა მერიას ამისთვის, რომ დადგა, იმიტომ რომ რამდენიმე ჯერზე შაბათ-კვირას დახურულ ადმინისტრაციის ოთახებში დენისცადენი დნობას ჰქონდა და ის სახანძრო სისტემა რომ არ ყოფილიყო, აი გასულ წელს მაგალითად ხანძარიც მოხდა და აქედან გამომდინარე ადეკვატურები ვართ ყველაფრის შესაბამისად. თიკა, პარალელურად ახსენე კიდეც, რომ ძალიან მასშტაბური ინფრასტრუქტურული სამუშაოების პარალელურად სასახლე არ წყვეტს აქტივობას მიმდინარეს და ერთ-ერთი უმთავრესი თემა, რის გამოც ხართ საქმიანი დილის სტუმრები არის ფინანსური განათლების ტრეინინგი. ინტროთ, ვიდრე ლევანთან გადავალთ სასაუბროთ, მჭირდება რა ახალი ინტერესის იდენტიფიცირებას აკეთებს სასახლე ბიზნესის, ეკონომიკის და ფინანსების მიმართულებით. სანამ ლევანთან გადავალთ, რომლის მნიშვნელობა მინდა რომ თავიდანვე იცოდეთ, იმიტომ რომ ის სასახლელია, სასახლის კურსდამთავრებულია და შემდეგ დაბრუნდა სასახლეში და ეხლა ძალიან სერიოზული ნიშა უკავია პროექტების და პროგრამების სამსახურის უფროსია. მინდა გითხრათ, რომ საფინანსო განათლება არის მნიშვნელოვანი თემა. იმისთვის, რომ ადამიანი წარმატებულად შედგეს, რასაც თქვენ აშუქებთ, ხო, რომ საქმიანი ადამიანი. იმისთვის, რომ როგორც ლევანი იტყოდა, ჭარბვალიანობა არ დაგროვდეს ჩვენ საზოგადოებაში და საზოგადოება ინდივიდებმა იცოდნენ, როგორ განკარგონ თავის ცხოვრება, რა მატერიალური რესურსი როგორ გაანაწილონ ისე, რომ სწორად დაგეგმონ თავის ცხოვრების განვითარება. მე ვფიქრობ, რომ პირველივე ეტაპიდან, ანუ საწყისებიდანვე თამაშ ბავშვმა ეს უნდა
უნდა ისწავლოს. ეს არის წარმატებული ცხოვრების თუ ლიდერთა სკოლას ძლიერებთ მეთოდოლოგიებში, იმიტომ რომ იცოდნენ რა ინსტრუმენტები და უნარები უნდა ეჭიროთ მაგალითად ლიდერობის მსურველებს. ასევე მე ვფიქრობ, რომ ფართე მასებში უნდა გავიტანოთ ეს აფლატუნის პროექტი, რომელიც არის ჰოლანდიური, ნიდერლანდური ფონდის ერთ-ერთი პროექტი, აფლატუნი, რომელიც 109 ქვეყანაში წარმატებით მიმდინარეობს. ჩვენ ერთადერთ რაღაცაში, რასაც ლევანი მე დეტალებში მოგიყვებათ, ჩვენ ვაკეთებთ წელს ჰაბივით ვიქნებით, იმიტომ რომ ჩვენ უკვე დავიწყეთ ამის დაგეგმა და საკმაოდ წარმატებით მიდის ამ საფინანსო განათლების კლუბიც გვაქვს უკვე აფლატუნის და ტრენერებიც გვყავს ამისი. ჩვენ წელს ვიქნებით ფორუმში, მსგავს ორგანიზაციებში, 50-მდე ორგანიზაცია, რომელიც ჩვენთან იყრის ყოველ შემოდგომაზე თავს, ამ ფორუმის ფარგლებში ვეცდებით, რომ ეს საფინანსო განათლება გავიტანოთ უკვე მთელ საქართველოში. ანუ ჩვენნაირმა სახლებმა, სასახლეებმა, ქუთაისში, ხონში, კახეთში ყველგან ასწავლონ ბავშვებს საფინანსო განათლების საფუძვლები იმისთვის, რომ თამაშ მივაჩვიოთ ჩვენი მომავალი თაობა, რომლის იმედითაც ვართ, რომ თავარი იცოდნენ, თავიანთ დათვალონ, დაზოგონ და იყვნენ რაციონალურები და წარმატებულები ამაში. სწორად გათვალონ რისკები და იცოდნენ მინიმალურ დონეზე, მაგრამ ეს არ არის მხოლოდ ეს ნიშა. ეს არის, რომ თუ შენ მხატვრობით ხარ დაკავებული, აი საბოლოო ჯამში ამ მოდელზე და მეთოდიკაზე გვინდა გასვლა, რომ შენ მხატვრობა გაინტერესებს, დაუშვათ კერამიკაზე მოხვედი, ჭედურობაზე მოხვედი, შენ უნდა იცოდე იმის თვლა. პროექტი როგორ უნდა ააწყო შენ ცხოვრებაში, რომ იცოდე შენი ბიუჯეტი და ამ ბიუჯეტის ფარგლებიდან არ გავიგეთ. გამარჯობა. აფლატონზე მეტი გითხარი, იმიტომ რომ ეხლა ამ პროექტს უსმენენ ძალიან ბევრი, რომელიც საბოლოო ჯამში თქვენი ბენეფიციარები გახდებიან. ესეთ აი ზუსტად ტრენინგი როცა დავიწყეთ რამდენიმე დღის წინ ორშაბათს, ესეთი კითხვა დაისვა ტრენინგის დროს, რომ რატომ მაინც და მაინც სოციალურ-ფინანსური განათლება. ბევრი მოდელი არსებობს რეალურად, ცალ-ცალკე აღებული პროგრამების, რომლებიც ასწავლის ამ ფინანსურს, ცალკე და კარგად ასწავლის, ან სოციალურ უნარებს უვითარებს ბავშვებს და მოზარდებს და საკმაოდ კარგად მუშაობს. რეალურად მოდელი რატომაც ჩვენ ძალიან მოგწონს და ვთქვით, რომ ამიტომაც არის ალბათ წარმატებული 100-ზე მეტ ქვეყანაში, არის რომ ორივე განათლების კავშირი არის საჭირო რამდენიმე მიზეზის გამო. პირველი ეს არის, რომ ბავშვებმა ისწავლონ არა მხოლოდ ფულის დაზოგვა, არამედ ზოგადად ყველა რესურსის დაზოგვა, რაც გვაქვს. და სწორად გამოყენებან, შესაბამისად პრიორიტეტების სწორად დალაგება და სოციალური განათლება საჭიროა იმისთვის, რომ ეს რესურსები მხოლოდ საკუთარი თავისთვის კი არ დაზოგონ, საზოგადოებისთვის ასიკეთოდ მიმართონ. იმისთვის, რომ მაგალითად თუ რაღაც პირობითად შეუძლიათ დაიწყონ ბიზნესი, სოციალური საწარმო გააკეთონ და ადგილობრივ თემს მიეხმარონ იმ პრობლემების გადაწყვეტად, რაც მათ აქვთ. რაც თიკა მახსენდა ზუსტად ის, რომ ვიწყებთ ამ პროგრამის გატანას რეგიონებში, ჩვენ პარტნიორ ორგანიზაციებში, ეს კიდევ ერთი მნიშვნელოვანი თემაა სასახლისთვის, იმიტომ რომ გვინდა რომ ის რაღაც სიახლეები, რაც ჩვენ გვაქვს და ეტაპობრივად მეთოდური განახლებები, ახალი სწავლებები, რაც ჩვენთან ინერგება, აფლატონის შემთხვევაში პირველი შემთხვევაა, წელს რაც დავიწყეთ, რომელსაც ჩვენს კოლეგებს უზიარებთ, საპილოტეთ ჩაეშვება სავარაუდოდ შემდეგი წლის დასაწყისიდან ორ ქალაქში, ეს იქნება საგარეჯო და ეს იქნება თელავი, რომ ნახოთ ადგილობრივ დონეზე როგორ მუშაობს. ვფიქრობთ, რომ იანვრიდან. იმიტომ რომ უკვე ამ ტრენერების ტრენინგის საფუძველზე ჩვენს კოლეგებს აქვთ უფლება, რომ ადგილობრივი თანამშრომლები საკუთარი გადაამზადონ და პლუს კლუბი წაიყვანონ. რაც არაფორმალური განათლების განათლება რეალურად ეს კლუბი, რასაც ჩვენ ვნერგავთ. და ასევე კიდევ ერთი ძლიერი წერტილი, ესე ვთქვათ, ძლიერი ასპექტი, რაც ამ ორგანიზაციას აქვს, რატომაც ძალიან ვაფასებ თანამშრომლობას, ისინი არამხოლოდ ქმნიან საგანმანათლებლო მასალებს, არამედ მუშაობენ ბევრი ქვეყნის მთავრობასთან იმისთვის, რომ სოციო-ფინანსური განათლება შევიდეს სასწავლო გეგმაში. ეხლა აქ ჩართულია ჩაგერთვები ლევან ბარემ, რომ განათლების სამინისტროა ძალიან აქტიურად ჩართული, ვცელი სახელი ქვიათ უკვე და არ მივყვები, ჩართულია ეროვნული ბანკი, რომელიც ჩვენი პარტნიორი ორგანიზაცია და მადლობა მათ და ჩართულია რამოდენიმე საერთაშორისო ორგანიზაცია, USAID, UNICEF და ყველა ამ შემთხვევაში სასახლე არის მიმღები, მიუხედავად იმისა, რომ იდეა და ინიციატორები
ბევრნი იყვნენ, მაგრამ ლევანმა მოახერხა ის, რომ სასახლე ყოფილიყო მიმღები და აქედან მოხდეს შემდეგ ამის გავრცელება. და კოორდინირება აი ამ ყველაფრის. დღეს გაიმართება უკვე შუადღეზე მრგვალი მაგიდა, სადაც ჩაერთვებიან ასევე ამ ორგანიზაციის და კიდე სხვა დაინტერესებული ორგანიზაციების წარმომადგენლები და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ უნდა მივხვდეთ, რომ ამაში დევს, განათლებაში დევს ზოგადად ახალს არაფერს ვიტყვი და საფინანსო განათლებაში განსაკუთრებით დევს ის მარცვალი, რომლითაც თუ სწორად წავიყვანთ ამ თემას, მუსიკოსთვაც კი უნდა იცოდეს თავის ცხოვრების დაგეგმა და ეს არის მთავარი გზავნილი. ამის გარდა ძალიან ბევრი ახალი გვაქვს, გიორგი, მაგრამ მუსიკაზე და ფილმებს ვიღებთ. ეხლა მაგალითად თელთბილის მოედება ახალი მზიური, რომელიც ვიცი რომ შენ გიყვარს, თქვენ ოჯახად კარგად ვღერით. დავაკეთოთ ხო, ცალკე თემა ქალების ნარატივში. დღეს აფლატონით შემოვიფარებთ მარტო, იმიტომ რომ ბევრი მაქვს შეთანხმება სასწავლო. მედია სკოლასაც ვაძლიერებთ და გვაქვს და ეს გვალი მაგიდა იყო დღეს თქვენი რაც მხოლოდ აფლატონს მიეხება, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის ეს თემა და რაც საფინანსოს კიდე ერთს ეხება, წელს უკვე მიღება დაწყებულია და ძალიან გასახარია, რომ ძალიან ბევრი სიახლე დავნერგეთ, რომელზედაც ამ ჯგუფს, ეგეთ წოდებული რეფორმატორების ჯგუფს ყავდა ბევრი ოპონენტი და ამ ოპონენტების საპირწონეთ მინდა ვთქვა, რომ დღევანდელი დღის მონაცემი შევამოწმე დილას სარეგისტრაციო პროგრამაში. უფრო მეტი ყავს დღეს დარეგისტრირებული ვიდრე გასულ წელს. ამ დღეს ზუსტად და არის და ბენეფიციარების მოზიდვის კუთხით და მე ვფიქრობ, რომ სასახლის უამრავი სიახლე პირველ რიგში ბავშვზეა გათვლილი და ჩვენ გვჭირდება ხარისხიანი პედაგოგი, კარგად ანაზღაურებადი პედაგოგი, სწორედ ამიტომ შემოვიტანეთ გარკვეულწილად ფინანსური სწავლებები და მე ვფიქრობ, რომ სასახლე კიდე თავის სიტყვას იტყვის. ტიკა რუხაძე, მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლე მისი დირექტორი გახავთ და ლევან დვალი, მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის პროექტებისა და პროგრამების მენეჯერი. აფლატონთან დაკავშირებით ლევანთან კიდევ ბევრჯერ ვისაუბრებთ და სავარაუდოდ მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის თემას ცალკე ქალების ნარატივი თიკასთან საუბარში დაუთმობს დროს იმ ინფრასტრუქტურული და სხვა პროექტების ფონზე, რომელსაც სასახლე ახორციელებს. წარმატებები. სტუმრებს გავაცილებ და მალე დაგიბრუნდებით. სამშენებლო უსაფრთხოების ნორმების დარღვევისათვის თბილისის მერიამ 30,000 ლარით 26 კომპანია დააჯარიმა. ფისკურორტების განვითარების კომპანია ერთსა და იმავე კომპანიასთან გამარტივებული შესყიდვის ხელშეკრულებას მეათედ აფორმებს. აგვისტოში საქართველოს საბალანსო ელექტროენერგიის 56% იმპორტით შეავსო. ბიზნეს სიახლეებით დაუბრუნდით საქმიანი დილის ეთერში სამშენებლო უსაფრთხოების ნორმების დარღვევისათვის დედაქალაქის მერიამ 30,000 ლარი 26 კომპანიას დააკისრა ჯარიმის სახით. BMG-ის თბილისის მერიის ზედამხედველობის სამსახურში განუმარტეს, რომ ეს ჯარიმები 24 აპრილიდან 20 აგვისტოს ჩათვლით პერიოდშია გამოწერილი. დაჯარიმებულთა სიაში არის კომპანია საბურთალო პალასი, ტეტრისი, აქსისი პალასი 2, აქსისი პალასი, ვერა ისტეითი, GPG და სხვები. სამშენებლო უსაფრთხოების ნორმების დარღვევაზე გამკაცრებული სანქციები კი მარტიდან ამოქმედდა, რაც პირველივე დარღვევაზე კომპანიისათვის 3,000 ლარის ნაცვლად 30,000 ლარიან ჯარიმას გულისხმობს. ნავთობიმპორტიორი კომპანიების შემდეგ საწვავზე აქციზის განაკვეთის შემცირების ინიციატივით საპარლამენტო უმცირესობა გამოდის. ევროპული საქართველოს წევრებმა სრულების პროექტი პარლამენტში უკვე დაარეგისტრირეს. ევროპულ საქართველოში ამბობენ, რომ აქციზის გადასახადის შემცირება არა მარტო თავად ამ პროდუქტებს, არამედ იმ პროდუქტებსაც გააიაფებს, რაშიც ბუნებრივი გაზი და ნავთობპროდუქტები გამოიყენება. ხელისუფლებამ გაზარდა აქციზური გადასახადი ნავთობპროდუქტებზე და თხევად გაზზე, რამაც პირდაპირ გამოიწვია ფასის გაზრდა ნავთობპროდუქტებზე და შემდგომ აქედან გამომდინარე ასე ვთქვათ წარმოებულ ყველა პროდუქციაზე. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ გაზიარებული იქნეს ევროპული საქართველოს მიერ დაყენებული ინიციატივა, განახევდეს აქციზური გადასახადი ნავთობპროდუქტებზე და საწვავ გაზზე, რაც დაახლოებით 312 მილიონი ლარის დატოვებას გამოიწვია აღნიშნულ სექტორში და შესაბამისად გამოიწვევს საწვავის ფასის შემცირებას, რომელიც ბოლო პერიოდში ასევე მნიშვნელოვნად გაიზარდა.
ნავთობი იმპორტიორები კი მუშაობენ ასევე მოდელზე, თუ როგორ შეიძლება შემცირდეს აქციზის განაკვეთი, რომელმაც გასული წლის სრულებით 20-დან 25 თეთრით გააძვირა ქსელში საწვავი. ვისოლის გენერალური დირექტორი ვასილ ხორავა ამბობს, რომ ერთ-ერთი მოდელი აქციზის ვალუტის კურსზე მიბმაა, რაც მოდელსაც ისინი მთავრობაში სთავაზებენ. მისივე თქმით, კომპანიები ინიციატივის გაცნობას პრემიერ-მინისტრთან გეგმავენ და სავარაუდოდ ეს შეხვედრა მომდევნო კვირაში ჩაენიშნება. სწავლობთ ზუსტად მაგალითებს ჩვენი მეზობელი ქვეყნებისა, სადაც შესაძლებელი არის ეს პრაქტიკა იქნება გამოყენებული, ეს არის მიბმა აქციზის პირდაპირ კორელაციაში რომ იყოს, როცა ფასები გაცვლითი კურსი იმატებს, ან იგივე ნავთობის საერთაშორისო ფასი იმატებს, გარკვეულ პროპორციაში ხდებოდეს აქციზის შემცირება, რომ საბოლოო ჯამში მომხმარებელმა მიიღოს სტაბილური ფასი და იმ დროს, როდესაც საერთაშორისო ფასი გაცვლითი კურსი ფუჭდება, შეიძლება ითქვას ეროვნული ვალუტის ამ შემთხვევაში აქციზმა აიღოს ფაქტობრივად ის დაატვირთვა და აქციზი შემცირდეს. ამით ჩვენ მივიღებთ იმას, რომ მომხმარებელი ვერ იგრძნობს გაზრდილ კურსს და გაზრდილ ფაქტობრივად პლატს, ანუ საერთაშორისო ფასს და გარკვეულ პირობებში დაახლოებით 20-25 თეთრიან პირობებში კომპენსაციას გააკეთებს ფაქტობრივად ბაზარზე იმ თვალსაზრისით, თუ არ იქნება ბაზარზე გაზრდილი ფასი. აგვისტოში საქართველოს საბალანსო ელექტროენერგიის 56% იმპორტით შეივსო. ეს კოსტნობით საბალანსო ელექტროენერგიის მთლიან მოცულობაში ჰიდროელექტროსადგურების წილი 39% იყო, თბოელექტროსადგურების 1, ქარის ელექტროსადგურის და 4. სულ აგვისტოს თვეში ესკოს მეშვეობით შესყიდულმა საბალანსო ელექტროენერგიის რაოდენობამ შეადგინა 178,322,147 კილოვატ-საათი, რაც ამ თვეში ქსელში მთლიანი მიწოდების 17%-ია. საბალანსო ელექტროენერგიის ღირებულება კი 21 მილიონ ლარს აჭარბებს. ამასთან საბალანსო ელექტროენერგიის საშუალო შეწონილმა ფასმა 1 კილოვატ-საათზე 11.85 მიასედი თეთრი დააფიქსირა და დარეგულირებული ელექტროსადგურების საბალანსო ელექტროენერგიის ფასი 1 თეთრი და 81 მიასედი გამოდის კილოვატ-საათზე. რამდენი უნდა იყოს ეკონომიკური ზრდა, რომ საქართველოს განვითარებული ქვეყნის ტემპს დაეწიოს? ეს ბევრჯერ დაგუთვლია და გამოგუთვლია, თუმცა ფორმულა როგორ მივახციოთ სასურველ მიზანს გარანტირებული შედეგით ჯერ არავინ იცის. ჯერ მხოლოდ იმას ვადევნებთ თვალს, რაც გვაქვს და არსებულთან დაკავშირებულ გამოწვევებზე ვსჯელობთ. არსებული რიცხვები კი საინტერესო დაკვირვების შესაძლებლობას იძლევა. 2018 წლის პირველ ნახევარში 2017 წლის პირველ ნახევართან შედარებით მშპ-ის ზრდა იყო 5.4%, რომელ მიმართულებებზე ფიქსირდება ზრდა, მოკლე მიმოხილვას გთავაზობთ. 2018 წლის პირველ ნახევარში 2017 წლის პირველ ნახევართან შედარებით საქართველოს ეკონომიკა 5.4%-ით გაიზარდა. ზრდის ყველაზე მაღალი მაჩვენებელი საფინანსო საქმიანობაში 16.2%-ით დაფიქსირდა და კომუნალური და პერსონალური მომსახურების გაწევაში კი 15.7%. მესამე ადგილზე უძრავი ქონებით ოპერაციების სექტორია 13.6%-ით. წლის პირველ ნახევარში ეკონომიკის ორ სექტორში დაფიქსირდა კლება. ესენია მშენებლობა -0.3%-ით და სოფლის მეურნეობა -2.9%-ით. ცხრილი საქართველოს ეკონომიკის ზრდა სექტორების მიხედვით 2018 წლის პირველ ნახევარში ასე გამოიყურება. საფინანსო საქმიანობა 16.2%, კომუნალური და პერსონალური მომსახურების გაწევა 15.7%, ოპერაციები უძრავი ქონებით 13.6%, სამთო მოპოვებითი მრეწველობა 9.7%, ვაჭრობა და ავტომობილების რემონტი 7.9%, დამამუშავებელი მრეწველობა 7.6%, სასტუმროები და რესტორნები 7.5%, ელექტროენერგიის, აირისა და წყლის წარმოება განაწილება 6%, განათლება 5%, ტრანსპორტი 4.2%, ჯანმრთელობის დაცვა 2.7%, სახელმწიფო მმართველობა 2.5%, კავშირგაბმულობა 1.6%, პროდუქციის გადამუშავება შინამეურნეობის მიერ 1.3%, შენებლობა -0.3% და სოფლის მეურნეობა -2.9%.
კახეთში მოსვლა? მოგზაურობა კახეთში და დროში. მე ხუჩაბათობით ყოველთვის განსაკუთრებულად ვიმუხტები სასიამოვნოთ. ამაზე ჩემი აი ამ რუბრიკის პროლოგის შემდეგ ვიტყვი 2-20 სიტყვას. მე ყოველ შემთხვევაში მოგზაურობა, აი ეს მოგზაურობა შემიძლია ესე დავახასიათო, მანა მანჯგალაძის დღევანდელი საქმიანობის მთავარი გმირის ბიზნესი, რომელიც ზეგაანში მდებარეობს. BMG ამ ხუჩაბათისთვის შატო ზეგაანში ჩავიდა, იქ სადაც სამეღვინეო ადგილმამული ჯერ კიდევ 1820 წელს ალექსანდრე ჭავჭავაძემ მოაწყო. ეს ის პერიოდია, როცა ჭავჭავაძე საფრანგეთიდან უკვე საქართველოში დაბრუნდა, პროექტიც ფრანგული შთაგონებით ააწყო. საოცარი პერიოდია ზოგადად 19 საუკუნე საქართველოში და ჭავჭავაძის ეულიეს ხელწერა გამოვიდა, რომ ამ ხუჩაბათის თამდევიც არის, ფრანგულ ინსპირაციას უტრიალებთ. რა გახდა მთავარი мотиваცია დავით ტატულაშვილისთვის? 2 საუკუნის წინ ფრანგული ზეგავლენით შექმნილი შატო განეახლებინა, ამას უკვე თავად მანნა გვეტყვის. დილამშვიდობის. დილამშვიდობისა. რატომ იყო დავით ტატულაშვილზე მომზადებული ისტორია? რატო იყავი ამ ისტორიის მომზადებისას განსაკუთრებით ინტერაქციული? თითქოს არ ვიცი, ხა 200-ზე მეტი გმირია ჩვენ შორის უკვე წარმოდგენილი, მაგრამ ამ დროს ყველაზე მეც იწერებოდი, აი გიცნობ ამდენი წელიწადი და ყველაზე მეტად იყავი მოახერხა, გამოგზაურა, ამანაც წაგიყვანა? კი, იცი როგორი რაღაცა, ჯერჯერობით ადამიანის შესახებ არაფერი არ ვიცოდი. იცნობდი არა, ცალსახად რამდენი ხანია უტრია. 2011 წლიდან ისე არის, დაბრუნებული და ისე ცხოვრობს და ისე აკეთებს თავის საქმეს, რომ პრაქტიკულად არავინ არ იცის. უბრალოდ შეიძლება ითქვას, რომ როდესაც დავიწყე მის შესახებ რაღაც ინფორმაციების მოძიება, დავგუგლე და არსად არ იგუგლებოდა როგორც ასეთი. თუმცა ადამიანის უკან სერიოზული ბიზნესი დგას, არა მარტო საქართველოში, სერიოზული კაპიტალიც დგას და საქმეც. საინტერესო იყო გიორგი და აი ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის, რომ ადამიანები, რომლებიც ძალიან რთულ შეჭირებულ გზას გადიან და მათ არ ეტყობათ ცხოვრებაში ეს, არ ბოროტდებიან, არ კომპლექსდებიან და არ უნდათ საერთოდ თავიანთ გაჭირებულ და შეჭირებულ ცხოვრებაზე საუბარი. ეს ჩემთვის ძალიან ღირებულია. არ უნდათ საუბარი იმაზე, რა აქვთ, როგორ აქვთ და ასე შემდეგ და არ არიან აი ორიენტირებული რომ ეს გავაკეთე, მე ამდენი ვიშოვე, ამაში ამდენი. ჩვენ ბევრი მეტი ჩარა ადამიანი ყავს ხო? ჯესეთი ამ ადამიანს შეხედავ ჩვეულებრივ შთაბეჭდილება გექნება რომ გულბად ჭავჭავაძეს დაგასაქმე ხო? აი რომ დავინახებ ჩემი პირველი შთაბეჭდილება ეს იყო. აი თავიდან ფეხებამდე იყო ესეთი ადამიანი. მეორეც არის ადამიანი რომელმაც ყველაფერი დაიწყო არა ნულიდან, არამედ მინუსიდან. ცხინვალი, ომი, ყველაფრის დაკარგვა, ოჯახის წევრების დაკარგვაც კი, რომის შესახებ ის არ საუბრობს სხვათა შორის და აი ბილეთის ფული, რომლითაც ის წავიდა ძალიან შორეულ რუსეთში, სადაც ჩავიდა და მიხვდა, რომ აი რა უნდა ეკეთებინა არ იცოდა. მაგრამ რასაც ხელს კიდევდა პრაქტიკულად ეს ხდებოდა მისი პროფესია და ზედმიწევნით ერკვეოდა ყველაფერში. სხვა შორის ამოს კიდეც რომ თავარი იყო ჩემთვის რომ არავის შეემჩნია რომ არ ვიცოდი და არ მოვეტყუებინე. ამიტომაც ერკვევა ყველაფერში და იცის ყველაფერი რა ბიზნესშიც არის შესული. რასაც კი მოკიდა ხელი. რასაც კი მოკიდა. ეს არის მანქანათმშენებლობა, ეს არის ქიმიური წარმოება, ბევრი. არ საუბრობს სხვათა შორის ის ერთ-ერთი ძალიან ისეთი ცნობილი საწარმოს ხელმძღვანელიც არის, რომელიც ბაიკანურზე მუშაობს, ეს დახურული თემაა მისთვის და ძალიან დელიკატურად გითხრა კიდევაც რომ მე ამაზე ვერ ვისაუბრებ. თუმცა ეს ესეა, აქ შემთხვევითი ადამიანები არ წხვდებიან, ესეც ვიცი ჩვენ, აქ შემთხვევითი ადამიანები არ მუშაობენ. ხომ, არაპროფესიონალებზე მაქვს საუბარი. მაგრამ აი ეს 25 წელი რომელიც მან რუსეთში გაატარა, ამის შემდეგ უკვე მისი დაბრუნების სურვილი ყოველთვის იყო და უკვე მოიწამლა ღვინით. სხვა შორის ამბობს კიდეც რომ როცა ღვინის შესახებ ყველაფერი გავიგე, სმითაც აღარს ამ ბერს. აი ეს რაღაცა სხვანაირი სითხე გახდა მისთვის. ლაპარაკობს როგორც ცოცხალ სხეულზე. აი ჩემთვის მაგალითად საუბარი იმის თაობაზე რომ აი არ ჭყლიკავთ და სტრესი არ უნდა მიიღოს ყურძენ, აი ამ მართლა დასტრესილ ქვეყანაში და სამყაროში რაღაცა ცოტა ისეთი ფანტასმაგორიული ამბავი იყო. გულბა ჭავჭავაძის ხორციელ განასახიერება ბატონ დავით ტატულაშვილს აქვს თუ არა აი ამ თავისი მრავალმხრივი განათლების ფონზე მანანა ან ის რაც მთავარი დაიჭირე რომ შეუძლია შევიდეს თემაში და უბრალოდ სიღრმისეულად ეცოდინება
სხვა გეგმები და პრიორიტეტები, რაზეც მას შეუულია საუბარი, ვთქვათ, გარდა იმ თემებისა, რომელზეც ვიცავთ ცხადია შეთანხმება. ძალიან უნდოდა რამდენიმე წლის წინ, როდესაც დაბრუნდა საქართველოში რაღაცა საწარმო აეწყო. სხვა შორის ამბობს, რომ კიდვა გაყიდვა ჩემი საქმე არ არის, მე კეთება მიყვარს რაღაცის, მაგრამ ეს ვერ შეძლო. როდესაც ღვინით დაინტერესდა ჩვენ რეპორტაჟშიც გვაქვს ეს, ძალიან უნდოდა რომ აი ქვეყანას რომელსაც ქვია რომ არის ღვინის სამშობლო, ხო, ყოფილიყო მუზეუმი. არაფერს არ ითხოვდა ის ამისთვის, თლიანად სრულიად მისი თანხებით უნდა ყოფილიყო ეს ყველაფერი გაკეთებული, მაგრამ აი ქართველი ჩინოვნიკების თავმოუგმელობის გამო და ბევრი სხვა მიზეზის გამო ეს პროექტი ჩაიშალა. ის ამისთვის იყო გადადებული. ეხლა უკვე ამბობს რომ, უბრალოდ ახლა უკვე ამბობს რომ ღვინოს არ ჭირდება მარტო საუბარი რომ ის არის არაჩვეულებრივი და ასეთი და ისეთი ქართული. ამას ჭირდება ძალიან სერიოზული ნაბიჯები. და ის არის ორგანიზატორი იმის რომ საქართველოში წელს ნოემბრის დასაწყისში აწყობს უკვე ღვინის კონკურსს და ძალიან სერიოზული ხალხი ჩამოყავს. ეს არის მთელი მსოფლიოს მასშტაბით. პოპულარიზაციისთვის ეს სერიოზული ნაბიჯი, ეს განაცხადია უკვე და არა მარტო ის საუბარი რომელსაც ჩვენ ვისმენთ ჩვენი ქართული ღვინის წარსულის და ის რაც არ არის სიუჟეტში. საჭიროებს თუ არა ის რაიმე კომუნიკაცია, აი ითხოვს თუ არა კომუნიკაციას ხელისუფლებასთან, გადაწყვეტილების მიღებებთან, სხვა ბიზნესებთან. მე ეს ვერ ამოვიკითხე და ამიტომ მეთქი ამას მოვიტოვებ მანასთან სასაუბროდ. არც ტიპაჟია ისეთი, რომ არანაირს თავის საქმეს აკეთებს. თავის საქმეს აკეთებს. თავარია ხელი არ შეუშალონ, ეს არის მისი პრინციპი. ხო. ეს არის მისი მიდგომა. და სხვათა შორის თუ კი ვინმე ხელს უშლის, ნუ აი არა უშავს. აი ვიცი როგორია, ეს კაცი ქართლერია, მაგრამ კახური სიდინჯი აქვს. არა უშავს. მაგრამ კახური პირდაპირობა, ქართლური სიდინჯით და მიყვება საქმეს. ქართლური პირდაპირობა უფრო აქვს მას, კი, უფრო აქვს მას. ბოლო პერიოდში რაც მან გააკეთა იმისთვის რომ სხვებს დახმარებოდა, სხვა მეღვინეებს, არის ის რომ გააკეთა ღვინის მაღაზია. ეს არ არის მარტო მაღაზია, ეს არის სადეგუსტაციო ცენტრიც. მცირე მეწარმეებისთვის არის ეს გაკეთებული თან, იქ საოცარი ტექნიკური აღჭურვილობა. მიდიხარ, სინჯავ, ეცნობი, გიყვებიან ამ ღვინის შესახებ, ნუ პრომოუშენი კეთდება ერთი სიტყვით იქ. ყველას ვისაც მართლა ბოთლში აქვს არა რაღაცა სითხე, არამედ მართლა ღვინო. მე ვფიქრობ, აი ასეთი ადამიანებისათვის ხელშეწყობა ძალიან კარგი რამ იქნება. სასწავლო ცენტრის გაკეთებას ფიქრობს ის ბიო ღვინოსთან დაკავშირებით განსაკუთრებით, იმიტომ რომ აი ეს ბიო მიმართულება, ეკოლოგიური მიმართულება მისთვის არის. რა ჰედლაინი მოიფიქრე შენ დღევანდელი გმირისთვის? იცი რა, გახსოვს იყო ესეთი ძალიან კარგი ესეთი სლოგანი ექიმი ბიზნესმენი. ჩემთვის არის ეს ადამიანი, როგორ გითხრა, მეწარმეც, მეღვინეც, ელექტრიკოსი, აი ყველა მიმართულებით ისეთი შემდგარი ადამიანი, რასაც კი ხელს. მაჯვარი წერია პოლიტიკოსი არ არის. არა, ინტერესი ნული ამ მიმართულებით. დავით ტატუაშვილის სუპერ საინტერესო ისტორია, მანა მაჯგალაძის ავტორობით. კიდევ ერთი საქმიანი BMG-ის საქმიანი დილის ეთერში. ასეთი იყო აქაურობა ალექსანდრე ჭავჭავაძის მამულად ყოფნის დროს. წლების შემდეგ საბჭოთა ღვინის ქარხნად ქცეულმა მამულმა დღეს ძველი სახე და ფუნქცია დაიბრუნა და შატო ზეგაანი გახდა. შატოს თავისი ისტორია მოყვება. მამული მეფე-ერეკლეს მიუცია დამსახურებისთვის გარსევან ჭავჭავაძისთვის. ღვინის წარმოება ალექსანდრეს დაუწყია, ფრანგები ჩამოუყვანია, შენობაც მათ დაუპროექტებია და პირველი თუ არა, ერთ-ერთი პირველი ყოფილა, ვისაც საქართველოში ღვინო ევროპული წესი დაუყენებია. ეს ყველაფერი სათავეს 1820 წლიდან იწყებს. მერე იყო ვალში დათმობილი მამული კომუნისტების გამო მიწით ამოვსებული საწარმო. ეგონა წითლები მალე წავიდოდნენ, მაგრამ 70 წელი დარჩნენ. როგორც იცოდნენ, მიაშენეს, მოაშენეს, ყველგან ბეტონი დაასხეს. დაიწყეს ღვინის ჩამოსხმა, ისე როგორც 5 წლების გეგმა მოითხოვდა. მთავარი იყო რაოდენობა და არა ხარისხი. მერე რაც იყო ყველამ ვიცით, დამოუკიდებლობა და უკიდურესი გაჭირვების წლები და ბოლოს ქარხნად ქცეული ჭავჭავაძის მამული ერთხელაც ზეგაანის შატოთ იქცა და ტატულაშვილების კუთვნილება გახდა. ჩვენ რომის საღდგენა დავიწყეთ, ჩვენ თქვით, მოდით ახალს არაფერს არ მოვიგონებ ჩვენ. აი დაუბრუნოთ ამას ის სახე რაც იყო მაშინ. 25 წლის შემდეგ რუსეთიდან დაბრუნებული თავის დროზე საკუთარ ქვეყანაში დევნილად ქცეული ვერც კი წარმოიდგენა რომ ოდესღაც ჭავჭავაძეების მამულში დაიდებდა ბინას და მის საქმესაც გააგრძელებდა. ეს არის QR კოდი, ეს არის bubble კოდი გვიანასა, წყლის წვეთებით არის გაკეთებული. ერთი მეორე სარგოს, როგორც სანაბეჭდია ბოთლის. ეს სანაბეჭდია. ეს
ახლა ზეგაანში ისეთ ღვინოს ასხამს ალექსანდრესაც რომ მოეწოდებოდა. თავისი პასპორტითა და კოდით, სად დაიწურა, როდის, როგორ. ისიც კი წერია, რომ ის ყურძენს დაწურვისას სტრესიც არ მიუღია. ამ დასტრესილ ქვეყანაში აქ ყურძენიც კი არ იჭრიტება, არამედ სათუთად წკდება. ცვლილებებს ჩვენ ახლაც რთულად ვეგუებით და ხშირად ამბობს, რომ ალექსანდრესაც გაუჭირდებოდა ხალხის დარწმუნება, ახალი წესით დაეყენებინათ ღვინო. ძალიან ძიმედ გზა ქონდა გავლილი მაგ ადამიანს, რომ იმ დონემდე მისულიყო, რომ კასრის ღვინომ დაემზადებინა, წლებზე გაეყოფდა. ჩვენ ძველი ბევრი ლიტერატურა გვაქვს მაგის დროინდელი წაკითხული და გამოკვლევები, რომელიც მაგ დროს კეთდებოდა, მე მგონი დღესაც იშვიათად რაღაცამ გააკეთეს. ეს კი როგორც ამბობს, მისი ყველაზე დიდი სიმდიდრეა. ზეგაანში გაშენებული 17 ჰექტარი ვენახი, მხოლოდ ქაწითელი და მხოლოდ საფერავი. განსაკუთრებულად მოვლილი და დამუშავებული ორგანიკული ვენახი, არც პესტიციდები, არც ქიმიური შეწამვლა, ნიადაგის შესწავლა, გამდიდრება, მხოლოდ მუხის საყრდენები, მხოლოდ ხელით გაკვირტვა, მხოლოდ წიმიდის ფოჩის ასაკრავები. ყურძენიც მხოლოდ მშრალ ამინდში იკრიფება და ზუსტად რამდენიმე საათში იწურება. ეს ის წესებია, რომელსაც მკაცრად იცავენ. საწამლი კომპლექსის თუ სხვანაირი ყავს. ბურუს ქმნის და ბურუსი იტენება დენით და პლუსი არის მაგალითად ბურუსი, თვითონ ვაზი არის მინუსი და ზედეკრობა პირდაპირ. და ისე გამოდის, რომ ვაზი არის სუშეკრული ამ წამალში. მაგრამ წამალს ჩვენ ხარობთ იმ დოზებით, რომელიც კირი და შაბია, მაგრამ ძველებური ბორდოს ხსნარებით და ძალიან მინიმალური დოზა არის, რომ არ იყოს თვითონ პრობლემური რა. როცა ღვინოსთან ურთიერთობა სუფრას გაცდა და მეღვინეობით სერიოზულად დაინტერესდა, ყველაფერი შეისწავლა, რასაც თავად ვერ შეწვდა, სხვას დაეკითხა და საკუთარი ვენახი უცხოელ ექსპერტებს მიანდო. მეცნიერები რო არ იყო, ჩვენ ძალიან გაგვიჭირდებოდა. კონსულტანტი ჩვენ ყავს მიშელ ფრიჩი, ეგ არის ფრანგი, მე ვენახე, რომელმაც პირველმა დაიწყო ევროპაში, უკვე 38 წელიწადია ბიოორგანიკული ვენახების გაზდა. მისი ღვინის გზა ქვევრიდან იწყება, მუხის კასტრებში ინაცვლებს და სამწლიანი დაძველებით ბოთლში რჩება. ამიტომაც ღვინის ფასიც განსაკუთრებულია 480 ლარი. ამარანში ახლა ყველაზე ძვირფასი რამ ინახება. 75 ქვევრში დაწურული ახალი 2018 წლის მოსავალი. მარნებსა და საცავებში კი 2011 წლიდან მოყოლებული მუკუზანის, ზეგაანის, კახურისა და ფაფრის რეზერვი. ორგანიკული ღვინოებია აბსოლუტურად. მეორე კიდე 3 წელიწადი და 8 თვე კასტრში არის ძალიან ძლიერი მოსავლელი თვითონ. და ჩვენ სულ 3 თვეს ვუკეთებთ ანალიზს ამ ღვინოს. ჩვენ ვაკონტროლებთ რა იცვლება, როგორ იცვლება და გვაქვს სულ ღვინოსთვის კიდე ცალკე საბუთი. და თქვენ იცით რა აქვს შიგ ამ ღვინოში და პოტენციალი შენახვის კიდე რამდენი აქვს. ღვინის გზისა არ იყოს, მანაც საკუთარი გზა გაიარა. ცხინვალში გაიზარდა, სკოლა დაამთავრა. 90-იანების დასაწყისში ცხინვალის უნივერსიტეტში ჩააბარა. პატარა პროფილაქტიკა გააკეთა და ომიც დაიწყო. ყველაფერი დაკარგა და ბოლოს ბილეთისა და რამდენიმე დღის სასტუმროს თანხის ამარა რუსეთში აღმოჩნდა. დაიწყო ძებნა და ძიება. სახინკლეც გახსნა, მალევე მიხვდა, რომ ნავთობი უფრო შემოსავლიანი იყო. ის დროს დადგა, როცა მიტოვებული საწარმოების ინტერესი გაჩნდა და ეგრეთ წოდებული აკუმულატორების ქარხანა შეიძინა. შემდეგ ავტომექანიკური, ქიმიური წარმოების, ბოლოს ბაიკანურისთვის სპეციალური დანადგერების საწარმოც მისი საკუთრება აღმოჩნდა, მაგრამ ამის შესახებ ფრთხილად საუბრობს. ჩვენში რო თქვა, ეგ საიდუმლო არის და მან ხელია მოწერილი, რომ მე არ უნდა თქვა რაც ხდება, ამიტომ მე შეიძლება არ ვიტყვი მაგას. ჩვევა აქვს, რასაც იწყებს იმის შესახებ, ყველაფერს სწავლობს. მიუხედავად იმისა, რომ უდიპლომოა, როგორც ამბობენ, ყველაფერში საფუძვლიანად ერკვევა. ამიტომ იურისტიც არის, ფინანსისტიც, ინჟინერიც, ელექტრიკოსიც, აგრონომიც და ვეტერინარიც. წარმოებები მქონდა, იქაც ახლაც მაგ წარმოებები, მანქანათმშენებლობა მქონდა, ელექტრონული ქარხნებიც, ქიმიური ქარხნებიც და ეგენი გვეხმარებიან დღეს, რომ აქ ამ ობიექტს ჩვენ აღდგენად დავიწყეთ, თორე სხვანაირად ვერ გამოგვივიდა ჩვენ. მისი კაპიტალი სოლიდურია, ისევე როგორც ის კაპიტალდაბადება, რომელიც ზეგაანში ჩადო. ინვესტიცია 15 მილიონს დება. ამბობს, რომ ჯერ კიდევ ბევრი რამ არის გასაკეთებელი. მისი ღვინო უკვე გაცდა საზღვრებს, ამერიკა, ავსტრალია, ევროპა. მისი მუკუზანი საკოლექციო ღვინოებში შედის. ბიოორგანულ ღვინოებზე საუბარი არასდროს ბეზრდება. არც ექსპერიმენტები, უნდა სასწავლო ცენტრის გახსნა და ორგანული სასუქის აწარმოს გაკეთებაც. ამისთვის კალიფორნიული ჭიაყელა და ტყის ფოთოლია საჭირო. ჩვენ გვინდა რომ მიკროელემენტები, რომელიც აუცილებლად ჭირდება ვენახს, მოვიღოთ ფოთლიდან. და მაგას აუცილებლად ჭირდება კალიფორნიის ჭიაყელა, რომელიც ამუშავებს ამ ფოთოლს და ის საკვები გამოდის, რომელიც ვერ უნდა შეიტანო ნიადაგში, სადაც არის ვენახი. ქართული ღვინის პოპულარიზაციაზე მარტო საუბარი მისთვის არაფრის მომცემია. ერთი წლის წინ თბილისის ცენტრში ღვინის მაღაზია რეზერვი გახსნა. ცდილობს მცირე მეწარმეებს დაეხმაროს ბაზრის ათვისებაში, რეალიზაციასა და ღვინის გაცნობაშიც. თავარ მოთხოვნასაც უყენებს, მეღვინეს ვენახი უნდა ჰქონდეს.
აზოტის ბალონზე გვაქვს შეერთებული ეს ყველაფერი. აქ გაკეთებული 7 დისპენსერია ღვინის, რომელიც ერთმანეთზე უკვე დაკავშირებული და ძლიერ კომპიუტერზე, პლუს აზოტზე არის დაკავშირებული და აზოტი რა შეეხმარება, რომ ვაკუუმს ქმნის შიგნით ბოთლში, ღვინოში ჟანგბადი არ შედის და არ იჟანგება ღვინო. აქაურობას მყიდველი წყავს, მნახველიც, მსმენელი, ცნობილი ბრენდების გვერდით ქართული ღვინოს დევს და კონკურენციასაც უწევს. ღვინის ფასი 14 ლარიდან 3000 ლარამდე მერყეობს. 3000 ლარიანი ღვინო ჩვენ გვაქვს ესეთი ყირიმის უკრაინული კარადაგი საკოლექციო ღვინოარი, რომელიც გამოშვებული არის 1993 წელში. აი სურგუთში და იმით ხედავთ თავის იმაში ძველი იმდროინდელი აქციზური მარკით. რამდენიმე წლის წინ ღვინის მუზეუმის გაკეთება დააპირა. არაფერს ითხოვდა ფინანსები მთლიანად მისი, ხელშეწყობა კი სახელმწიფოსი უნდა ყოფილიყო. არ გამოვიდა ის, რომ ღვინის სამშობლო ხარ, ამას ლაპარაკზე მეტი სჭირდება. მისი ძალისხმევით ნოემბრის პირველ რიცხვებში თბილისი ღვინის საერთაშორისო კონკურს უღმასპინძლებს. მსოფლიო დონის მეღვინეები, ბრენდები, ბაიერები, ყველას ელოდება. ამის უფლებაც მოიპოვა, პირობებიც დააკმაყოფილა და საორგანიზაციო საკითხებიც ითავა. ჩვენ გინდა პირველმა გავაკეთოთ კონკურსი, რომელსაც ქვია საქართველოს ღვინის სამშობლო. სადაც უნდა ჩამოვიდეს უკვე თანხმობა მოგცა უივის პრეზიდენტი, დეგუსტატორები მთელ სოფლიოდან და ჩვენ გვინდა რომ ქართულ ბაზარზე აუცილებლად გამოჩნდნენ ის ბაიერები და ის სპეციალისტები, რომელსაც შეაფასონ ჩვენი ქართული ღვინო. როცა ახალ საქმეს უმიზნებს, ჯერ კარგად სწავლობს. მერე იწყებს მოქმედებას და გუნდის შეკრებას. კარგი გუნდის გამოა, რომ ბოლო 3-4 წლის განმავლობაში რუსეთში აღარ ჩასულა. ამაში ტექნოლოგიებიც ეხმარება. ფიქრობს, ყველა ვინც კი მასთან მუშაობს, ღირსეულ პირობებში უნდა ყავდეს. ხელფასი, ბონუსი, мотиваცია და ამიტომაც აქ არავინ გეტყვით, ეს ჩემი საქმე არ არის. მისი ბიზნესი მრავალფეროვანია, მაგრამ არასდროს უფიქრია, რომ ეს მისი შვილებისთვის საინტერესო იქნებოდა. სანამ საქართველოში არ დაბრუნდებოდა და მეღვინეობას არ დაიწყებდა. ახლა უკვე იცის, რა საქმეს გააგრძელებენ შვილები და ის, რომ მიწაზე დიდი სიმდიდრე არ არსებობს. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
კახეთში რთველი 2018 აქტიურ ფაზაში მიმდინარეობს. საკოორდინაციო შტაბში მოსავლის გადამუშავების მსურველი 250-მდე კომპანია რეგისტრირებული და ჩასაბარებელი ყურძნის თითქმის 70% უკვე გადამუშავებულია. როგორ აფასებენ რთველის მიმდინარეობას მეღვინეები, მით უმეტეს რომ წელს განსხვავებული რთველი გვაქვს კახეთში, ამაზე თათია ჩაფიჩაძემ და ედგარ ყაზახაშვილმა შეაგროვეს ინფორმაცია და მოდით ნახოთ სიუჟეტი. ბოლო წლების შემდეგ პირველად კახეთში არასუბსიდირებული რთველი მიმდინარეობს. საკოორდინაციო შტაბში მოსავლის გადამუშავების მსურველი 250-მდე კომპანიაა რეგისტრირებული, რომლებიც საფერავის ჯიშის ყურძენს 2 ლარად, ადგილწარმოშობის ყურძენს 3-ად, რქაწითელს კი 70-80 თეთრად იბარებენ. კახეთში ამ დროისთვის 100,000 ტონაზე მეტი ყურძენია გადამუშავებული, მოსახლეობის მიერ მიღებულმა შემოსავალმა კი 155 მილიონ ლარს გადააჭარბა. ყურძნის შაბარების ფასით მოსახლეობისგან განსხვავებით უკმაყოფილოები არიან კომპანიები. საქმიან დილასთან საუბრისას თბილღვინოს აღმასრულებელი დირექტორი ზურაბ მარგველაშვილი აცხადებს, რომ ჩაბარების ფასი ზრდის ხარჯზე შესაძლოა წარმოებული ღვინოც გაძვირდეს. ეს გარკვეულწილად დაისახება საბოლოო პროდუქტის თვითღირებულებაზე, ანუ გაიზრდება თვითღირებულება, შესაბამისად ალბათ კომპანიებს მოუწევთ საკმაოდ კინოური პროცესის გავლა, რასაც ქვია ფასის მომატება, რაც დღევანდელ კრიზისულ ვითარებაში საკმაოდ რთული ან მტკიცებას რო ეს უარყოფითი მოვლენაა, იმიტომ რომ ამით მხოლოდ გლეხი ხეირობს და შესაბამისად დარგისთვის და ბიზნესისთვის ეს კარგი არ არის, იმიტომ რომ ეს ყველაფერი უარყოფითად აისახება საბოლოო პროდუქციის გაყიდვაზე. თბილღვინოში ასევე აცხადებენ, რომ ყურძნის გაძვირება ბაზარზე კანონის გვერდის ავლით ოპერირების რისკებს ზრდის, რაც კეთილსინდისიერ ბიზნესზე ნეგატიურად აისახება. უნდა გვესმოდეს, რომ ნებისმიერი ხარისხის, ასე ვთქვათ, გაუარესება, რომელიც ფიქსირდება და ამ ბოლო პერიოდში სამწუხაროდ ცოტა მოიმატა ესეთმა ფაქტებმა, ეს ძალიან ცუდად აისახება მთელ ქართულ მეღვინეობაზე, იმიტომ რომ რისკის ქვეშ დგება უკვე ყველა კომპანიის, ასე ვთქვათ, ნაწარმოებები. გამოსავალი არის ის, რომ საქართველოდან ექსპორტზე გადიოდეს მკაცრად შემოწმებული ღვინო და შესაბამისად ყველასთვის ეს პირობები უნდა იყოს თანაბარი. წლევანდელ რთველს დადებითად აფასებენ ბადაგონში. კომპანიის გენერალური დირექტორი ამბობს, რომ გადასამუშავებელი ყურძნის აბსოლუტური უმრავლესობა კომპანიის კუთვნილებაში არსებული ვენახებიდან არის, რაც ფასზე გავლენას სავარაუდოდ არ მოახდენს. კომპანია ბადაგონი რთველს შეხვდა კარგად მომზადებული. წელს ვიღებთ ყურძნის რეკორდულ რაოდენობას 900 ტონა ყურძენს. მნიშვნელოვანი წილი უკავია ჩვენი ვენახებიდან მიღებულ მოსავალს. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ 2017 წელს კომპანია იყო ლიდერი ექსპორტერთა შორის, წელს ვინარჩუნებთ ამ პოზიციას, რაც შეეხება მომავალ წელს. პირველად კომპანიის არსებობის განმავლობაში უკვე დაკონტრაქტებული და გაწერილია მთელი წელი, რაც გვაძლევს იმის საშუალებას, რომ კოორდინირებულად და თავისუფლად ჩავატაროთ რთველი. საკუთარი ვენახებიდან მიღებული ყურძნის გადამუშავებას მომდევნო კვირიდან დაიწყებს კომპანია მეგობრობის მარანი. კომპანიის ხელმძღვანელი აცხადებს, რომ წელს წინა წლებთან შედარებით უკეთესი მოსავალია, რაც მათ ადგილობრივ ბაზარზე თავის დამკვიდრებაში დაეხმარება. ძალიან კაი წელი იყო იმ ხრივ, რომ გადაურჩით სიტყვას. ძალიან კაი მზე იყო, წვიმებით ძალიან კარგად იყო წელს და ანუ რაღაც უხვი მოსავალი გვაქვს. ველოდებით სადღაც 80-100 ტონას ავიღებთ და რაღაც ანალოგიურად გადავამუშავებთ, რომ სადღაც ესე მივიღოთ, რასაც 80,000 ბოთლი რომ გამოგვივიდეს. უმეტესწილად ჩვენი ბაზარი დღეს არის ეს სადღაც 70% საქართველოს არის. დანარჩენი არის ეს თქვა, ამერიკაში გვაქვს ექსპორტი, გვაქვს ევროპაში ექსპორტი და მეზობელ აზერბაიჯანში გვაქვს. წელს კახეთში ჯამურად 200,000 ტონა ყურძენს ელოდებიან, საიდანაც წინასწარი მონაცემებით საკოორდინაციო შტაბში რეგისტრირებული კომპანიები 150,000 ტონა ყურძენს გადაამუშავებენ. რთველი კახეთში ოქტომბრის შუა რიცხვებამდე გაგრძელდება. მადლობა მინდა უთხრა ამ სიუჟეტის შემოქმედს, თათია ჩაფიჩაძეს და მთელ გუნდს, ვინც მასზე მუშაობდა, რესპონდენტებსაც. რთველი არ არის მხოლოდ ის პერიოდი, როცა მეღვინეების პრობლემებზე უნდა ვსაუბრობდეთ, მათ შორის მევენახეებისას, თუმცა მევენახეების თემა ნამდვილად დგას დღის წესრიგში და ჯამში ძალიან მნიშვნელოვანია, როგორ მიმდინარეობს თავად რთველის პროცესი, თან სუბსიდირების გარეშე. ეს ჯერ კიდევ რამდენიმე თვის წინ დაანონსა საქართველოს მთავრობამ. ინფორმაციას უფრო მეტად შეგვივსებს ანდრო ასლანიშვილი. ანდრო რთველის საკოორდინაციო შტაბის უფროსი გახლავთ და იმავდროულად იგი ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარის მოადგილეა. არც მიკვის რომ ანდრო ახლა კახეთში იმყოფება და იქიდან ტელეფონით გვერდება. ანდრო დილა მშვიდობის.
დილა შვიდობის მივესალმებით თქვენს მენელს. დიდი მადლობა. იმედი მაქვს მომავალში მომეცემა ვიდეო კადრიც ვიხილოთ თქვენი და ანდა სტუდიაშიც გიმასპინძლოთ. ანდრო 150 მილიონი ლარი. ეს არის ის რაც მე შემიძლია დავაფიქსიროთ. ეს ციფრი სვლადია ყოველ დღე, ცხადია და ამ დროისთვის ეს არის მონაგარი ქართველი გლეხებისა, ანუ იმ მეწარმეებისა, რომლებმაც ჩააბარეს ყურძენი. ეს ციფრი ამ დროისთვის ესეა გაიზარდა, მოიკლო თუ აი როგორ არის, რო ვიცოდე. დიახ, ესე იგი, ზოგადად შეიძლება ითქვას გიორგი, რომ უკვე რთველმა პიკს მიაღწია და კიდეც გადაცდა, ალბათ თამამად შეიძლება დავაფიქსიროთ, რომ თითქმის 2/3 ყურძნის უკვე დაბინავებულია, რაც რიცხვებში დაახლოებით 105,000 ტონის რესურსის გადამუშავებას გულისხმობს და მართლაც შემოსავლებმა გადააჭარბა 150 მილიონ ლარს და ნამდვილად შეიძლება აღინიშნოს, რომ კმაყოფილების ფონზე მიმდინარეობს რთველი, რაიმე გართულებას, შეფერხებას არ ქონია ადგილი მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ მოულოდნელად დაიწყო რთველი ახმედის რაიონი და ისეთ როგორც მოგეხსენებათ, თუმცა მიუხედავად ამისა ოპერატიულად მოხდა დაბინავება დაზიანებული ყურძნის და ფაქტიურად უკვე მივდივართ ფინალურ ეტაპზე. ეს 150 მილიონი ლარი, ბატონო ანდრო, ნიშნავს იმას თუ არა, რომ პროცესი რო აუღწეროთ ძალიან მოკლედ ჩვენს მაყურებელს და მსმენელს, ნიშნავს თუ არა, რომ ეს ყველაფერი არის უკვე მათ მიიღეს ეს თანხა უკვე ფიზიკურად პროცესია მიიღებენ მომავალში და რავადებში თუ აი როგორ არის რომ აღწეროთ? დიახ, რთველი საკოორდინაციო შტაბი დაინტერესებულია ამ საკითხით, ეს საკითხი სოციალური თემა არის და როგორც სახელმწიფო სტრუქტურას ჩვენ ეს გვაფიქრებს, გვაღელვებს, გვინდა რომ ყველაფერმა ჩაიაროს მოწესრიგებულად ამ კუთხით ფინანსურ ნაწილში. რაც შეეხება დეტალებს, აქ არის ძირითადად ორი მიმართულება. საწარმოების ნაწილი ამჯობინებს ნაღდი ფულით ანაზღაურებას, ხოლო დანარჩენი ნაწილი მოლაპარაკებულია მევენახესთან და ხდება თანხის გაცემა. ზოგ შემთხვევაში 3-4 სამუშაო დღე, ზოგ შემთხვევაში 5 სამუშაო დღე და შესაძლებელია მეტიც. ეს წარმოადგენს უშუალოდ მოლაპარაკების საგანს. შემდეგ თანხდებიან ყიდველი და გამყიდველი გადახდის პირობებზე. ერთადერთი რაც შემიძლია მე ამ ეტაპზე განვაცხადო, ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ მოვიპოვოთ ინფორმაცია, ხომ არ არის რაიმე გადაცდომა, ხომ არ არის რაიმე პრობლემა ანაზღაურების კუთხით და ამ ეტაპზე ჩვენთვის ინფორმაცია არ არის ცნობილი, მიგვაჩნია და ღრმადად დარწმუნებული, რომ ის პირობები, რომლებსაც კომპანიების თავაზობენ გლეხებს, პირნათლად სრულდება. ბატონო ანდრო, გასაგები მიზეზების გამო თქვენთან საუბარში, საქმის კურსის ეთერში და მათ შორის მინისტრთან საუბარში ფასის დაკონკრეტება არ ხდება სოფლის მეურნეობის სამინისტროსგან, დაახლოებით საშუალოდ რა ფასად იბარებენ ყურძენს ამ შემთხვევაში ქარხნები, მაგრამ მეღვინეებისგან მოვისმენთ, რომ წელს კიდევ უფრო მაღალი არის ფასი და მათ მოუწევთ პროდუქტი გააძვირონ, რაც ერთგვარად შესაძლო არის რთული ან შეიძლება ითქვას ბარიერი აღმოჩნდეს მათთვის გადასალახად. შეგიძლიათ დაგვიდასტუროთ, რომ წელს უფრო ძვირი ღირს ყურძენი, ვიდრე ეს გასულ წელს ან წინა წლებში იყო? კი ბატონო, ორიოდე სიტყვით გეტყვით თუ რატომ ხდება ფასთან დაკავშირებით, რატომ არის ასეთი დამოკიდებულება, როდესაც მიმდინარეობდა წინასწარი შეხვედრები კერძო სექტორთან და განიხილებოდა საკითხი, რომ მოხდარიყო სუბსიდიიდან გამოსვლა, ვინაიდან ეს არ არის კარგი სიგნალი ჩვენი პარტნიორი ქვეყნებისთვის, კერძოდ ხედველობაში მაქიქს, რომ ამ დარგს აქვს გარკვეული პრობლემები, ის საჭიროებს სუბსიდიას, მაშინ როცა ჩვენ გვაქვს პრეტენზია, რომ მეღვინეობის დარგი ერთ-ერთი განვითარებულია და აი ეს სუბსიდიის ქონა არის ერთგვარი ყავარჯენი და ეს ყავარჯენი უნდა გადავაგდოთ და ვიაროთ როგორც ჯანმრთელმა სტრუქტურამ, ჯანმრთელმა ინდუსტრიამ. შესაბამისად, აქვე დაისვა საკითხი კერძო სექტორიდან, რომ თუ სახელმწიფო გავა სუბსიდიიდან, ამ შემთხვევაში მაშინ ჩაერევა ფასების რეგულირებაში და ჩვენ სიამოვნებით დავთანხმდით ამ შემოთავაზებას, ამიტომ ჩვენ ყოველთვის ვერიდებით ფასის ფიქსირებას, ვინაიდან ზოგიერთ შემთხვევაში ეს შეიძლება ზოგიერთ მევენახის მხრიდან აღქმული იყოს როგორც გარკვეული ზღვარი, რაღაცა სტანდარტი, რომლის ზემოთ და ქვემოთ არ შეიძლება მიმდინარეობდეს ვაჭრობა. მე დარწმუნებული ვარ, რომ არიან გლეხები,
რომლებსაც მე ვენახები, რომლებსაც აქვს ფანტასტიკურად მოვლილი ვენახები და მათ აქვს იმის შესაძლებლობა, რომ გაცილებით მაღალ ფასში ჩააბარონ თავიანთი ყურძენი ვიდრე სტანდარტულ შემთხვევაში. ამიტომ არც ერთ შემთხვევაში ზღვარის დაწესება აქ არ იქნებოდა სწორი. ჩვენი ინფორმაციით, რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს გარკვეული ინფორმაცია და განსაკუთრებით ვიტყოდი, რომ წითელ ყურძენზე დაახლოებით 20-30%-ით არის ფასი მომატებული. სხვა შემთხვევაში მეღვინეებისათვის რამდენად შეიძლება იყოს, ან თქვენ თუფლობთ ამ ინფორმაციას, მათთვის რა პრობლემა შეიძლება ქმნიდეს უკვე პროდუქციის ფასის ზრდა და რამდენად მზად იქნებიან მათ შორის ის ბაზრები, სადაც ქართული ღვინო გვაქვს წარმოდგენილი, რომ გაზრდილი ფასით შეიწინონ. დიახ, პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ფასის ზრდა მოხდა მხოლოდ იმ მიზეზით, რომ წარმოიქმნა კონკურენცია დიდ რაც გამართულ მუშაობას ნიშნავს ერთგვარად. ღვინის კომპანიებს შორის კონკურენციის შედეგად წარმოიქმნა ფასი, შესაბამისად ჩვენ ვარაუდობთ, რომ ასეთი კონკურენცია იყო ჩასაბუთებული, ეკონომიკურად კარგად გათვლილი და ჩვენ არ გვინდა ჩავერიოთ ამ ფასთა წარმოქმნაში თუ როგორ მოხდა. ეს კერძო სუბიექტების ნება იყო, სახელმწიფო აბსოლუტურად ამ პროცესში არ მონაწილეობდა, რაც შეეხება ფასს, საგარეო, ვთქვათ, საექსპორტო ფასს, ზოგადად მინდა გითხრათ, რომ ქართული ღვინის მომავალი და ამაზეც ჩვენ კერძო სექტორთან თანხმდებით აბსოლუტურად, რომ არის მაღალი სეგმენტი. არის ასე ვთქვათ, მცირე წარმოება, მაგრამ მაღალი ხარისხი და ფასით შესაბამისი. აქედან გამომდინარე, ქართული ღვინო უნდა ქონდეს ღირსეული ფასი და დარწმუნებული ვართ, რომ ჩვენი ერთობლივი ძალისხმევის შედეგად შევძლებთ, რომ გავიტანოთ ქართული ღვინო, თუნდაც მომატებულ ფასად და მოვახდინოთ მისი რეალიზაცია. რაოდენობაში იქნება შეზღუდული და ჩვენთვის ეს ნიშაა მისაღების სწორედ. ბატონო დრო, ერთი კითხვა დამრჩა და მე უკვე თქვენს რუტინას დაუბრუნდებით საქმიანს. რატო დასჭირდა სახელმწიფოს მისთვის კუთვნილი კომპანია აკურასთვის დამატებით 30 მილიონიანი ლარის სუბსიდირების გაკეთება? ანუ რა კონკრეტულმა საჭიროებამ განაპირობა ეს გადაწყვეტილება და ეს თუ არა იმ დაპირებას რომ სუბსიდიას არის თუ არა ეს გარკვეულწილად შეიძლება თუ არა აღვიქვათ რომ პირველ წელს პირველ ცდაზე ბატონო დრო ვთქვათ ბოლომდე ვერ დავთმეთ სუბსიდიის თემა და ეს ერთგვარად არაპირდაპირი სუბსიდირებაა, რომ პროცესი არ გაჭიანურებულიყო ან უხარვეზე ყოფილიყო. კი ბატონო, გიორგი, ესე იგი ასეთი სიტუაცია არის. აღნიშნული თანხის მოთხოვნა არის პირობითი, უბრალოდ სახელმწიფოს პოზიცია ასეთი, რომ წელს არის უფრო მაღალი მოსავალი ვიდრე გასულ წელს. პლუს ამას სუბსიდია არის მოხსნილი საბრენდე გადამუშავების კუთხით ყურძენზე. გასულ წელს შეგახსენებთ, რომ დაახლოებით 30,000 ტონა ყურძენი იქნა საბრენდე გადამუშავების მიხედვით ამოღებული. ჩვენ უბრალოდ გვაქვს ასეთი მოსაზრება, რომ კერძო სექტორს ექნება სრული თავისუფლება მაქსიმალურად მიიღოს ყურძენი, ხოლო იმ შემთხვევაში თუ დარჩება ზედმეტად აღარ იქნება საჭირო ბაზრისთვის გაჯერდებიან კომპანიები. ამ შემთხვევაში ჩვენ უკვე ვფიქრობთ, რომ მევენახეებს არ გაუჩნდეთ რაიმე პრობლემები, არ დარჩეს დაუბინავებელი მოსავალი და ვფიქრობთ, რომ გარკვეული ნაწილი თუ იქნება ამის საჭიროება, მზად ვიყოთ ყველანაირად, რომ არ დარჩეს დაუბინავებელი მოსავალი. ეს ამის თქმა ჯერჯერობით კონკრეტულად ეს მოხდება, რა მოცულობით მოხდება, შეუძლებელია. ანუ ეს 30 მილიონი შესაძლოა სრულად ათვისებული არც იყოს? დიახ, აი სწორედ ამას ვამბობ. უბრალოდ თუ გაჩნდება იმის საჭიროება, რომ ხდება დასაბინავებელი მოსავალი, ამ შემთხვევაში ჩვენ უკვე წინ გვექნება წაგდებული ტექნიკური საქმე, სხვა შემთხვევაში არ ვერევით არანაირი ინტერესი. ვის მიხედვით შეირჩა ეს ერთი კომპანია, როგორც ვიცი, გარკვეულ შემდეგ აუქციონზე არის საუბარი, აი რა სისტემა მოქმედებს, მას შემდეგ რაც სახელმწიფო შეიზღიდის. დიახ, აქ შემდეგ ხდება აუქციონით ბაზარზე გამოტანა. პრინციპული პოზიცია
ჩვენთვის არის ის, რომ ჩვენ კონკურენციაში არავნაირად არ ვაპირებთ შევიდეთ კერძო სექტორთან. ეს არის ერთგვარი ჯენტლმენური შეთანხმება, ამაზე თანხმდებით, ამ პრინციპს ჩვენ არ გადავუხვევთ. ჩვენ თუ მოვახდნეთ რაიმე ყურძნის შესყიდვას, ეს არ შევა კონკურენციაში, გამოვა აუქციონზე და დაინტერესებულ კომპანიებს შეუძლიათ შემდეგ შეიძინონ ეს ყურძენი, რომლებსაც მაგალითად ამ ეტაპზე არ აქვს დასაბინავებელი რეზერვუარების რესურსი და ასე შემდეგ. ბატონო ანდრო, არ მოგასვენებთ ამ დღეებში, გარდა იმისა, რომ დღეს წარმატებულ დღეს გისურვებთ საქმიანს, ვშვით და წარმატებები ქართულ. დიდი მადლობა თქვენც ასევე და ჩვენს კავშირზე. დიდი მადლობა. ანდრო ასლანიშვილი, რთველი საკოორდინაციო შტაბის ხელმძღვანელი, ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარის მოადგილე იყო ჩვენთან ერთად. შეთანხმებით ჩვენ გავაგრძელებთ ერთგვარად სოფლის მეურნეობის და მეცხოველეობის მიმართულებით საქმიანობაში საუბარს, მაგრამ ცოტა ხნით ისევ დედაქალაქში ბრუნდებით და ეს რაღაც ფობიების ბრალი არ არის. ვიდრე ბექაგონაშვილი შემოგვერთდება, იმ საცობებზე მინდა ისე მაყურებლის ყურადღება გავამახვილო, რომელიც დარძნებული უკვე ბევრ საწუხებს, ვინც გზაში არის. გუშინ საღამოს მე საცობში აღარ მოვხდი. მინდა გითხრა, რომ ყველაზე აქტიურ პერიოდში გადავადგილდებოდი 7-დან 8 საათამდე საღამოს. კარგია და იმედები ვქო დილითაც არ ვიცი, იმიტომ რომ ამ დროისათვის არ ყოფილვარ გაერთი, მაგრამ დილით ფაქტი არის, რომ ჯერ ისევ რჩება პრობლემურად ეს საკითხი. ბოლო კვირებში ძალიან ბევრს საუბრობთ ამაზე და არა მარტო ბოლო კვირებში, დიდი ხნის პრობლემაა უკვე ეს თბილისში. დედაქალაქში არსებული საცობების შესახებ დღეს კონკრეტულ კადრებს ან ისტორიას არ მოგიყვებით. არსებობენ სხვა ქალაქებიც, სადაც პრობლემები არსებობს. პიკის საათებში ქალაქში გადაადგილება უბრალოდ შეუძლებელიც ხდება ხოლმე. ეხლა უნდა მოგიყვეთ ესპანეთის პატარა პროვინცია პონტევედრას შესახებ, სადაც ქალაქის მერია მანქანებით გადაადგილება 20 წელი აგრძელა და ძალიან მარტივად გადაჭრა ეს პრობლემა. უფრო მეტ დეტალს ანუკა ჯოხაძის სიუჟეტში გავიგებთ. ეს ალბათ იცანით, რომ თბილისია, სადაც საცობი მოსახლეობის ყოველდღიური რუტინა განსაკუთრებით ბოლო დროს გახდა. ეს კი ესპანეთის პატარა ქალაქი პონტევედრაა. ამ პატარა პროვინციაში იშვიათად გაიგებთ მანქანის სიგნალს, თუმცა ქუჩებში ადამიანის ჟრიამულის ხმა ხშირად ისმის. ისინი ქუჩებში ველოსიპედითა და ფეხით გადაადგილდებიან. ექიმები კი ირწმუნებიან, რომ პონტევედრას მაცხოვრებლები ყველაზე ჯანმრთელები არიან. ქალაქში 1991 წლიდან მანქანებით გადაადგილება აიკრძალა. აკრძალვამ საცობები 90%-ით შეამცირა, ხოლო ჰაერის დაბინძურების მაჩვენებელი თითქმის გაანახევრა. მანამდე კი ქალაქი ერთ-ერთი ტრანზიტული ცენტრი იყო, სადაც დღის განმავლობაში 27,000-მდე მანქანა გადაადგილდებოდა. პონტევედრას მერმა მიგელ ფერნანდეს ლორესმა პოსტის დაკავებიდან პირველივე თვეს ქალაქის მთავარ მოედანზე 300,000 კვადრატული მეტრი ფეხით მოსიარულეებისთვის მოაწყო. დასასვენებელი პარკების რაოდენობამაც მალევე იმატა. მერიამ მანქანებს გადაადგილების უფლება მხოლოდ მაღაზიების მომარაგების მიზნით დართო, ხოლო ქალაქის შესასვლელში 4 დიდი საპარკინგო ტერიტორია გააკეთა, რათა მოსახლეობას ქალაქგარეთ გასვლისას პრობლემები არ შექმნოდა. ამ ინიციატივის მიზანი კი პონტევედრას ისტორიული ნაწილის გაცოცხლება იყო, რომელიც მანამდე ბევრი ნარკოტიკით, მანქანითა და დაბინძურების მაღალი დონით გამოირჩეოდა. 1996-2001 წლებში პროვინციაში ავტოსაგზაო შემთხვევების შედეგად 30 ადამიანი დაიღუპა, ხოლო ამ ინიციატივის ამოქმედების შემდეგ მათი რაოდენობა 3 წლის განმავლობაში 3-მდე შემცირდა. მოსახლეობის რიცხვი კი 12,000-ით გაიზარდა. რა თქმა უნდა, თბილისი პონტევედრას ინიციატივას სრულად ვერ გაითვალისწინებს ბევრი გასაგები მიზეზის გამო, თუმცა ამ პატარა პროვინციისგან მაინც ბევრი რამის სწავლა შეგვიძლია. დასაჯერებელი შეიძლება იყოს, მაგრამ საქართველოში გაზისა და ნავთობის მოპოვებით კონკრეტული კომპანია დაინტერესდა. რატომ საქართველოში თავად მარტივი ახსნა აქვს? საქართველოში დაბალი გადასახადებია, ბიზნეს მეგობრული გარემოა და პოტენციალი ათვისებული არ არის. სად არის მოპოვებას გეკმავს ბლოკ ენერჯი? ამას თავად კომპანიის აღმასრულებელი დირექტორისაგან მოვისმენთ. დღეს სტუდიაში გსტუმრობს პოლ ჰეივუდი, ბლოკ ენერჯის აღმასრულებელი დირექტორი. You know what she did right now, Paul? She talked about all the activities why you are ყველა ოპერატორებაზე და კარგი მხარეზე, რამაც თქვენ აქ ხართ საქართველოში, ძალიან კარგია რომ მოხვდით. დიდი მადლობა რომ მომიწვიეთ. Okay, I still დავიწყოთ. What Anna was talking right now. მე მინდა დეტალურად ვისაუბრო იმაზე, რაზეც ანა საუბრობდა თავის წარდგენაში. რატომ მაინც და მაინც საქართველოს დავიწყოთ ამ ზოგადი შეკითხვით და შემდეგ უკვე უფრო დეტალურად განვიხილოთ ბიზნესი, კი ბატონო. მე საქართველოსთან შეხება
განათლება მქონდა ბიზნეს სფეროში და კერძო კომპანიასთან თანამშრომლობდი საქართველოში, რომელიც დარეგისტრირებული იყო ავსტრალიაში. და ამ დროის შემდეგ გავაგრძელე უფრო დავახლოვებულიყავი ქართულ ინდუსტრიებთან 2016 წელს დიდი ბრიტანეთის საჯარო კომპანია რომელთანაც თანამშრომლობდი მოიპოვა აქტივები ქვეყანაში საქართველოში ეს ნიშნავს იმას რომ ნავთობის მიმართულება არის თქვენი პრიორიტეტი თუ ეს არის დივერსიფიცირებული ანუ თქვენი ინტერესი არის დივერსიფიცირებული მაგრამ მხოლოდ ამ მიმართულებით ჩვენ ხედავთ საქართველოს როგორც საუკეთესო ადგილს ინფრასტრუქტურიდან გამომდინარე და გეოგრაფიული მდებარეობიდან გამომდინარე ის იმყოფება ერთგვარ ჯვარედინზე გეოგრაფიულ ცენტრში ევროპასა და აზიას შორის ეს არის ძალიან ხელსაყრელი პირობები ჩვენთვის ძალიან კარგი პოლ 2018 წელია ახლა და რა არის საქართველოს სტატუსი ამჟამად პირადად თქვენთვის როგორც ინვესტორისთვის All Hollywoodistvis. რა ადგილას დგას საქართველო? How we succeed? I mean, is Georgia successful case? არის თუ არა საქართველო წარმატებული მაგალითი ამ 9 წლიანი პერიოდის განმავლობაში, რაც თქვენ აქ ხართ? We've seen some very positive changes. ნახეთ ძალიან ბევრი პოზიტიური ცვლილება 2009 წლის შემდეგ. One thing we look at strongly before entering any country. ერთი რამ რასაც ყოველთვის დიდ ყურადღებას ვაქცევთ სანამ რომელიმე ქვეყანაში შევალთ არის ის რომ the above surface trading environment in Georgia სავაჭრო გარემო ამა თუ იმ ქვეყანაში იყოს უმაღლესი დონის და ამ ხრივ საქართველოში არის ყველაფერი წესრიგში წლების განმავლობაში კიდევ უფრო გამარტივდა ეს გარემო და გაუმჯობესდა კიდეც because we're a UK public company იმის გამო რომ ჩვენ დიდი ბრიტანეთის საჯარო კომპანია ვარ ძალიან დიდი დრო უნდა დავუთმოთ as a well kept secret საქართველოში ჩვენი საქმეების გასაჯაროებას და ძალიან დიდ ასე ვთქვათ სარგებელს ვიღებთ საქართველოში ჩვენი საქმიანობით ძალიან კარგი ადგილია ბიზნეს გარემო არის შესანიშნავი როგორ არის ბლოკ ენერგია მონეტიზირებული მოგვიყევით უფრო მეტი ბლოკჩეინი და ასე შემდეგ თქვენ ამის პარალელურად კვლავ ახსენთ კონცენტრირებას ნავთობზე ეს არის ავსტრალიაში დაარსებული კომპანია თუ არა ეს არის დიდ ბრიტანეთში დაარსებული კომპანია ჩვენ in June this year we raised 5 million pounds 5 მილიონ ფუნტამდე დავაგროვეთ და გადავედით განვითარების შემდეგ საფეხურზე across PSCs that we're currently a party to და ამჟამად თანამშრომლობთ არაერთ კომპანიასთან, არაერთ ქვეყანაში. რამდენიმე კონტრაქტი გვაქვს. 90%-იანი ჩართულობა გვაქვს კომპანიებისა, რომლებიც აწარმოებენ ნავთობს. Yeah, which sits next door to Samgori. Block 11B, which is currently held by Schlumberger, who are drilling their first well. Samgorში არის ერთ-ერთი So you still consider Georgia as შესაბამისად თქვენ კვლავ განიხილავთ საქართველოს როგორც ადგილს არა სამომავლო პერსპექტივისათვის წარმატების აწინდარს არამედ ამჟამადაც უკვე წარმატებულ ქვეყნად დიახ რა თქმა უნდა ქვეყანას აქვს ძალიან ბევრი პოტენციალი მე დარწმუნებული ვარ რომ ამ ადამიანის headline-ი იქნება All Hollywood-ი საქართველოში ბევრი ნავთობია სად მანიცი სადაც მოგვიყევით უფრო მეტი ყველა იმ აქტივობის შესახებ რაც თქვენ განახორციელებთ სანამ დაიწყებდით საქართველოში მუშაობას მე დარწმუნებული ვარ რომ გეოლოგიური კვლევები ჩაატარეთ და დასჭირდა თუ არა ამას დიდი დრო თუ იყო ეს ის რისთვისაც ნიადაგი უკვე წინასწარ გახდათ შემზადებული როგორ წარიმართა მთელი პროცესი ძალიან კარგი შეკითხვა ჩვენ involved years of studies. რამდენიმე წლიანი კვლევები ჩავატარეთ. ქართული ექსპერტიზა და დასავლური ექსპერტიზა ერთმანეთთან შევაჯერეთ. Well defined resource და შესაბამისი ადეკვატური ანგარიშები რესურსების შესახებ იქნა წარდგენილი ძალიან ბევრი ტექნიკური კვლევაც წარიმართა დავეყრდნით როგორც ქართულ გამოცდილებას ასევე დასავლური ქვეყნების გამოცდილებებს good luck Thank you. გისურვებ წარმატებებს. It's a lot of oil in Georgia. ბევრი ნავთობია საქართველოში. CEO
ეს იყო ძალიან საინტერესო ინტერვიუ, რომელსაც სულ მალე რამდენიმე წუთში BM.G-ზე უკვე იხილავთ. Paul Haywood, Block Energy-ის აღმასრულებელი დირექტორი, ეს არის ბრიტანული კომპანია, საჯარო კომპანია, ღიად აცხადებს, რომ ისინი არათუ დაინტერესებულნი არიან, ისინი აგრძელებენ მოპოვებას კონკრეტული ნავთობისა და ღიად აცხადებს, რომ საქართველოში არის ბევრი ნავთობი. ჩვენ მივყვებით Block Energy-ის აქტივობა საქართველოში, ეს არ იქნება უკანასკნელი სტუმრობა Paul Haywood-ისა BMG-ის ეთერში. მოკლე მადლობა საუბრის თარგმნის პარალელურად გოგა ასკურავას ცენტრის იმისათვის რომ შესაძლებლობა გოგა ასკურავას ცენტრის და მისი გუნდის გარეშე ეს იქნება ბექა ვერულავა თუ სხვები ვინც არიან ჩართულები მე ვერ წარმომიდგენია ჩვენი ყოველდღიურობა გოგა უღრმესი მადლობა რასაც არა მხოლოდ ჩვენთვის აკეთებ არ მივსულ არც ერთ ღონისძიებაზე სადაც არ დამხვედრია თქვენი გუნდი მე მგონი არც არის სხვა ესეთი აქტიური ცენტრი ხო მე მგონი მე ამინდის პროგნოზის დროა ანა ამინდის პროგნოზს გადავხედოთ და დაგებრუნდებით რამდენიმე წუთში ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის რუბრიკის სპონსორია M-კვადრატი რუბრიკის სპონსორია დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში მიკა კარდოვას რუბრიკის დროა საქმიან დილაში თუ სოციალური ქსელით 24 საათი თბილისი გარდენსის მაცხოვრებლებისა და მათი გარემოს დაკვირვებისათვის ვერ მოიცალეთ რაც უნდა გასაკვირი იყოს დღეს ლიკას სტუმარი შედარებით მოკლე დროში გვამოგზაურებს მთელ სამყაროში ლობი კონსიერჟის სერვისი ბიზნეს ლაუნჯი საქმიანი შეხვედრებისთვის და უბრალოდ სამუშაოდ ოლიმპიურისა და საბავშვო აუზის ცურვის ინსტრუქტორები ტრენაჟერები მოკლედ დატვირთული ფიტნეს ცენტრი მიწისქვეშა პარკინგი და რაც თავარია ბაღი რომელიც 2 ჰექტარს მოიცავს ეს ყველაფერი ერთ მრავალფუნქციურ კომპლექსშია გაერთიანებული და ამის ათვისება უკვე გარდენსის მაცხოვრებლებს სრულად აქვთ დაწყებული დანარჩენებს ჩვენ მხოლოდ ლაივ რეჟიმში შეუძლიათ ამ ყველაფრის ყურება რაც ნახავს თუ ჯერ არ გინახავს და რაც იყენებენ უკვე იქ მაცხოვრებლები ამას ლიკას რუბრიკაში მოვისმენთ დღეს პროფეტი ჯორჯიას დამფუძნებელი და მმართველი თია ლომინაძეს თბილისი გარდენსის მარკეტინგის დირექტორის მასპინძლობს მოგესალმებით ლიკა დილა მშვიდობისა კიდევ ერთხელ და გისმენთ აი დილა მშვიდობისა მივესალმები ჩვენს მაყურებელს ყველაფერი რაც ჩვენ ჩამოთვალე არის ნამდვილად რეალობა და ამას ჩვენ
თვითონ 24 საათის განმავლობაში ლაივში ვადევნებ თვალყურს. თბილისი გარდენში ცხოვრება ნამდვილად დაიწყო და ცხოვრების ხარისხი არის საკმაოდ მაღალი. უფრო დეტალურად იმის შესახებ თუ რა ხდება, როგორ მიმდინარეობს ახალმოსახლეობის პროცესი, ჩვენი სტუმარი თეიკო ლომინაძე გვესაუბრება. თეიკო, მადლობა რომ ხარ ჩვენთან ერთად. ყოველთვის სასიამოვნოა თქვენს პროექტზე საუბარი, ესე გულახდილად ვიტყვი, იმიტომ რომ რაღაც ახალი სტანდარტია, რომელსაც აწესებს ბაზარზე და ეს არის დეველოპმენტის საუკეთესო სტანდარტი. ეს არის პროექტი, რომელიც არის ნაფიქრი, რომელიც არის გათვლილი მაქსიმალურად მაცხოვრებლების კომფორტზე, კეთილდღეობაზე და ასე ვთქვათ, დედაქალაქის განვითარება გადაყავს რაღაც ახალ ეტაპზე. რა ხდება თბილისი გარდენში, როგორია ეს ახალმოსახლეობის პროცესი და თან აი ეს ინოვაციური წამოწყება, რაც არის, ვთქვათ, ეს ვიდეო, ასე ვთქვათ, ლაივ სტრიმი, რასაც გვთავაზობთ თქვენ სოციალურ ქსელში, საიდან წამოვიდა აი ამის იდეა? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს და გილოცავთ, ასე ვთქვათ, პირველად ვარ ამ სატელევიზიო სეზონზე თქვენთან სტუმრად. და კიდევ ერთხელ მადლობა იმ სიტყვებისთვის, რომელიც რაღაცნაირად შეგვაქედა ნამდვილად ესეთი გულახდილებში. მუდმივად თქვენი ეთერის საშუალებით ვაკეთებთ ხოლმე რაღაცა ყოველ ეტაპზე ამ ჩვენი ეს იყო მშენებლობის პროგრესი თუ რა ეტაპზე ვიყავით ამის გაშუქებას და ყოველთვის ეს იყო რაღაცა განყენებულად პროექტი, დაპირება, ჩვენი იდეები, ვიტყოდი ამბიციაც რომ გაგვეკეთებინა ესეთი პროექტი და დადგა ის მომენტი, როდესაც ჩვენი იდეა იქცა რეალობად. ამ ეტაპისთვის გაყიდული გვაქვს უკვე 122 ბინა, ჯამში გახსენებთ რომ გვაქვს 172. ცხოვრობს უკვე 20 ოჯახი, ინტენსიურად მიმდინარეობს რემონტები და ყოველდღიურ რეჟიმში გვემატება ახალი და ახალი მოსახლე. გადავწყვიტეთ, რომ ბევრს ფიქრობდით, რომ რას ნიშნავს, როგორ უნდა ვაჩვენოთ ადამიანებს, რომ გარდენში ცხოვრება დაიწყო და რას ნიშნავს ცხოვრობდეთ თბილისის გარდენში და ასეთი მივედით ექსპერიმენტამდე, რომ საჯარო სივრცეებში დაგვეყენებინა კამერები, რა თქმა უნდა ეს მეზობლებთან შეთანხმებით და 1-24 საათი, ანუ 1 სრული დღე გვეჩვენებინა, რას ნიშნავს ცხოვრობდეთ თბილისის გარდენში. ეს იყო მათთვის, ვინც ფიქრობს, გახდეს ასე ვთქვათ, გარდენსული ყოველდღიურობის ნაწილი, მათთვისაც უბრალოდ აინტერესებს, როგორია აი სწორედ იმ ახალი სტანდარტით ცხოვრება ქალაქის ცენტრში და ამავდროულად ბაღის შუაგულში, რასაც თავაზობს თბილისის გარდენსი. ძალიან საინტერესოა ეს, იმიტომ რომ მანამდე რაც ყოფილა პრაქტიკა, აი ამ უძრავი ქონების სექტორში, კომპანიები ძირითადად აი ამ ლაივ, ასე ვთქვათ, ჩართვებს აწარმოებდნენ მშენებარე კომპლექსებიდან, ანუ პოტენციურ, ასე ვთქვათ, მაცხოვრებელს, ამ ყიდველს, რომ ენახა თუ როგორ მიმდინარეობს სამშენებლო პროცესი. თქვენ პირიქით, ანუ უკვე რეალობას აჩვენებთ, რაც ძალიან საინტერესოა და მნიშვნელოვანი იყო ეს ნაწილი, იმიტომ რომ პრინციპში მშენებლობის ნაწილი ესე შეუიარაღებელი თვალით და არა ამ საქმის პროფესიონალის მიმართ ცოტა უფრო რთულია, რომ იდენტიფიცირება გააკეთოს რეალურად რა ხდება და ჩვენი ამოცანა იყო აბსოლუტურად სხვა, ჩვენ გვინდოდა რომ აი ეს ცოცხალი ორგანიზმის და ცოცხალი პროცესი გვეჩვენებინა, ადამიანები გამختარებდნენ მონაწილეები, ხა მართალია 24 საათი შეუძლებელია რომ ამას ადევნო, უბრალოდ ადამიანს ვისაც აინტერესებდა, პერიოდულად შეეძლო შესვლა და ნებისმიერ დღის მონაკვეთში შეეძლო ინახა რა ხდება და როგორია გარდენში ცხოვრება. როგორი გამოხმაურება უკავშირი როგორია, იგივე Facebook მომხმარებლების მხრიდან ან ზარები თუ შემოდის, ვთქვათ, იმიტომ რომ მე რამდენჯერაც მოვასწარი თვალყურის დევნება, ვთქვათ, იქ აუზის სივრცე იყო, რომელიც ძალიან შთამბეჭდავია, ვთქვათ, ეს რაღაცა ოლიმპიური ზომის აუზია, ასევე ეზოს გამწვანებული სივრცე თავისი ჩიტების ჭიკჭიკით. ანუ ეს ყველაფერი იმდენად ემოციურად დადებითად განგაწყობს, რომ გონია, რომ ეს ყველაფერი არ ხდება დედაქალაქის ცენტრში და არის რაღაცა ესეთი, ვთქვათ, მოშორებული ტერიტორია. სიმართლე გითხრა, მართლა კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ჩვენ დასაწყისში ვამბობდით, რომ ჩვენი ერთ-ერთი მთავარი კონკურენტული უპირატესობა არის, რომ ხარ ქალაქის ცენტრში და ამავდროულად ცხოვრობ ბაღის შუაგულში, რომელიც დღესდღეობით ჩვენ ქალაქში და ვიტყოდი არა მხოლოდ ჩვენ ქალაქში საკმაოდ იშვიათობა გახდა სამწუხაროდ. არ ველოდებოდით, რომ ამდენი ადამიანი უყურებდა, სიმართლე გითხრათ, საკმაოდ ესეთი მაჩვენებლები და რიჩით რო ვისაუბროთ Facebook-ის, საკმაოდ დიდ რაოდენობას მივხვდით, ჯამში დაახლოებით ალბათ 150,000 ადამიანამდე მიაღწია ჩვენმა რეჯმა. ლაივის მომენტში წყურების რაოდენობა საკმაოდ მაღალი იყო.
დილიდანვე სხვათა შორის პირველი დილას გამთენიისას როგორც წესი ჩვენთან არის რომ ჩვენი მებაღეები საკმაოდ ადრე იწყებენ თავიანთ სამუშაო დღეს და ეს პროცესი ჩანდა და საკმაოდ ესე ინტენსიურად უყურებდნენ. რა თქმა უნდა საღამოს საათებში როდესაც ისედაც Facebook-ის მომხმარებელი იმ მომენტში იზრდება ამ პერიოდში გქონდა უკვე აუზის კადრები როდესაც ადამიანები დღის ბოლოს ასე ვთქვათ ასრულებენ თავიანთ დღეს უფრო სპორტულად აქტიურად ცურავენ მათ შორის ერთ-ერთი ჩემი საყვარელი კადრი როდესაც ჩვენ ექსპერიმენტის სახით ჩაუშვით კამერები აუზში შიგნით და არის ადამიანი რომელიც ასე ვთქვათ სპორტული მცირე ზომის ლასტებით ცურავს ჩვენს აუზში წყალქვეშ კადრებია რომელიც მართლა ძალიან ლამაზი და შთამბეჭდავია და ასევე მნიშვნელოვანი ფაქტორია მე კამერის მიღმაც გესაუბრებოდი რომ ჩვენ თვითონვე გავოცდით ასე ვთქვათ იმიტომ რომ რაოდენ კარგი ხარისხის კამერაც არ უნდა ჩაუშვა წყლის ქვეშ იმისთვის რომ იყოს ხილვადობა ეს არ არის კამერაზე დამოკიდებული ეს არის წყლის სწორად და ხარისხზე დამოკიდებული დიახ და რეალურად კამერიდან აღმოაჩენთ რომ დასაწყისს და ბოლომდე იყო აბსოლუტური ხილვადობა რაც არის რეალურად იმის დამსახურება რომ ჩვენთან სანამ აუზში იცვლება ან ემატება წყალი, ეს წყალი სპეციალურ რეზერვუარში მზადდება. ქლორის რაოდენობა არის მინიმუმი და შესაბამისად ულტრაბგერებით და შესაბამისი რაღაც გარკვეული, რა თქმა უნდა, ქიმიური საშუალებებით ხდება ამ წყლის მომზადება და მერე აუზში გადასვლა და რეალურად აი ესეც კი გამოჩნდა, რომ თვითონ გადამღები ჯგუფით საკმაოდ რაღაც გაოცებული იყო, რომ როგორ არ გქონია პრაქტიკა, რომ ესე ხილვადობა იყოს გამჭვირვალობა მაღალი. თეიკო, აი ეს ყველაფერი კომფორტი, ვთქვა, ცხოვრების მაღალი ხარისხი, ეს ინფრასტრუქტურაც კომპლექსშია მოცემული. ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, არის გარკვეულ ფინანსებთან დაკავშირებული. აი საინტერესოა მაცხოვრებლებისთვის, როგორ ხდება, ვთქვა, აი ამ კომფორტის მონეტარიზაცია და რა გადასახადი გადახდა უწევთ მათ, უწევთ თუ არა ყოველთვიურად და ვთქვა, რამდენად ხელმისაწვდომია ეს ყველაფერი. ეს არის მომსახურების გადასახადი, ეგრეთ წოდებული სერვის ჩარჯი, რომელიც უკვე პრინციპში ქართულ ბაზარზე აპრობირებულია და არაერთი პროექტი, რომელსაც აქვს გარკვეული საერთო სივრცეები მიმართავს ამ მეთოდს, ასე ვთქვათ. ეს არის, რა თქმა უნდა, ფინანსური მოდელი, რომელიც დასავლეთში და ნებისმიერ, ასე ვთქვათ, gated community-ში და მსგავს კომპლექსებში გვხვდება. ჩვენთან სერვის ჩარჯი არის 1 კვადრატურზე ლარნახევარი, რომელიც არის ყოველთვიური გადასახადი. თუმცა ამაში შედის ნებისმიერი, რა თქმა უნდა, ამაში შედის აუზი, სავარჯიშო დარბაზი, ბაღის მოვლა, მთელი ინფრასტრუქტურის მოვლა და დამეთანხმებით ჩვენ თუ ამას გადავიყვანთ, ასე ვთქვათ, თუ ოჯახიდან 2 წევრი მაინც სარგებლობს აუზით და დღეს დადის ვთქვათ, სხვა კერძო აუზებსაც მხოლოდ აუზია სავარჯიშო დარბაზე, უფრო ეკონომიური ვერსია გამოდის საშუალო ზომის ფინანსზე, ვიდრე კი რაღაცა ფუფუნება, კი. ეს არის ყველაფერი ერთ სივრცეში და ვფიქრობთ, რომ ეს ფასის, ასე ვთქვათ, კომპანიის მოგება არანაირად არ არის გათვალისწინებული ამ მომსახურების გადასახადში, ეს არის ის თანხა, რომელიც საკმარისია, რომ საექსპლუატაციო ხარჯები სრულად იქნას დაფარული. ძალიან კარგი, თეიკო. როგორც ახსენეთ, დაახლოებით 70%-ამდე, ხო? 60-70% არის გაყიდული ბინების და აი რა ნაწილია დარჩენილი და ვთქვათ, როგორი მოთხოვნა, ეხლა როგორი ტენდენცია აი ამ კონკრეტულ ამ სეზონზე, როგორია მომართვიანობა, ვთქვათ, ძირითადად ვინ ინტერესდება შეძენით ესენი არიან ქართველები თუ სხვა ეროვნების, ვთქვათ, ადამიანები. გვიხარია რომ ეს კომპლექსის უმეტესი მოსახლეობა არიან ქართველები, ვინც აპირებენ ცხოვრებას და ეს არ არის საინვესტიციო. ეს გვიხარია მხოლოდ იმ კუთხით, რომ ესე იგი არსებობს უკვე საქართველოში ადამიანებში ის მოთხოვნა, რომ იყოს ჯანსაღი ცხოვრება, იყოს გამწვანება, იყოს მშენებლობის მაღალი სტანდარტი და ვფიქრობთ, რომ სწორედ აი ეს მოთხოვნა განაპირობებს, რომ ზოგადად ეს ინდუსტრია და ეს სფერო განვითარდეს და გადავიდეთ უფრო ხარისხიან მშენებლობაზე, მივაქციოთ მეტი ყურადღება ეკოლოგიას, გამწვანებას და ასე შემდეგ. პროპორციულად დაახლოებით რო გითხრათ 70% არიან როგორც აღნიშნე ქართველები, დანარჩენი 30% უკვე ნაწილდება ემიგრანტებზე, ექსპატებზე და სხვადასხვა ეროვნების ადამიანებზე. ეს პროპორცია აი მოთხოვნის პერიოდშიც, ასე ვთქვათ, გაყიდვების პერიოდშიც პრინციპში შემიძლია ვთქვა, რომ გრძელდება.
ძალიან საინტერესოა. თეიკო, დიდი მადლობა. როგორც ყოველთვის ასეთი ინოვაციური, ასე ვთქვათ, წარდგენისთვის თქვენი პროექტის წარმატებას ვუსურვებთ თბილისი Gardens დარწმუნებული ვარ, რომ სულ მალე სრული, ასე ვთქვათ, ანშლაგით მოხდება ახალმოსახლეობა, რემონტების პროცესიც მალე დასრულდება და ასე ვთქვათ, თქვენ დაგეწყებათ ახალი ფაზები განვითარების, ესეთი სანიმუშო პროექტების წარდგენის დედაქალაქის. აუცილებლად შემდეგ სიახლებსაც თქვენი დახმარებით გავაზიარებთ. მადლობა სტუმრობისთვის. ლიკა, დიდი მადლობა. წარმატებები თეიკო ლომინაძეს, წარმატებები თბილისი Gardens, არაჩვეულებრივ გუნდს, არა მხოლოდ მენეჯმენტის, არამედ ინვესტორთა გამორჩეულ გუნდს, ძალიან ბევრი პროექტისთვის, რასაც ამ ქვეყანაში აკეთებენ. ეს არ არის მხოლოდ დეველოპმენტი და აუცილებლად ამ თემაზე ჩვენ მომავალში ვისაუბრებთ, თუმცა როგორც თბილისი Gardens-ის მარკეტინგის დირექტორი დაგვხვდა, თეალომინაძე იქნება ძალიან ხშირად. და მე აღმოჩნდა სწორი რომ 24 საათი მოკლე ვერსიაში ჩაატია. შენ არ თუ მართალი აღმოჩნდი. შენ უკვე დაიწყე რაღაცების გადათვლა. აი რაღაცებს რო ითვლი, ეს იმას ნიშნავს რომ რაღაცას აპირებ შენ თბილისის Gardens-ში. არ ვიცი, ნახოთ ყველაფერი გამოჩნდება, თუმცა არ დამაყრა. ჩართვის თუ ითვლი უკვე, აი ფიტნესი რო ცალკე ბაუზზე რომ მეულო. აი ეს ამავე მიდიოდა ქალბატონებო და ბატონებო, პარალელურად ლიკა ქარდავას და თეიკო ლომინაძის საუბრისა, აი აქ ამ სტუდიაში ახლა უბრალოდ და ამიტომ ვერ შეიკავა ანალაპიაშვილმა თავი და მადლობა თეას სტუმრობისათვის და ლიკას არაჩვეულებრივი ინფორმაციისათვის. ჩვენ კი საქმიანი დილა უნდა გავაგრძელოთ თემით, რომთაც დავიწყეთ დღევანდელი ეთერი. ეს შეეხება თბილისის გაფორმების ეკონომიკურ ზონაში არსებულ ვითარებას და პროტესტს, რომელიც უკვე მეოთხე დღეა გრძელდება და რომლის გამოც თბილისის გაფორმების ეკონომიკური ზონა ამ დრომდე პარალიზებული არის. დილით მოვისმინეთ კომენტარები, როგორც შემოსავლების სამსახურისგან, ასევე აქციის მონაწილეებისგან. კიდევ ერთხელ უნდა შემოგვიერთდეს ნუგზარ კოდელაშვილი, რომელიც ამ აქციის მონაწილე არის. ბატონ ნუგზარ, კიდევ ერთხელ გამარჯობა. ჩვენ ზუსტად 3 საათის წინ არც კი არასრული ვისაუბრეთ და ეხლა ადგილიდან ინფორმაციას გვაწვიან, რომ ვითარება შედარებით არის დაძაბული. რო გითხრათ რა მდგომარეობა? კი, დაძაბულია ვითარება უფრო დაიძაბა. რამ დაძაბა ვითარება და რა ხდება რეალურად? აქციის მონაწილე, რომელსაც აქვს ბანკით ნაყიდი მანქანა, ჩადებული აქვს სახლი და არის მარტო ამ საქმით დაკავებული. არის სახურავზე ასული ბენზინით ხელში და ვიწყენ იწვევს თავს და ვეთრებით ახლა მაქსიმალურად რომ გადავარჩინოთ ეს ადამიანი ჯერ პირველ რიგში და მერე უკვე მივიღოთ სხვა ზონაში. ბადები რა შეიძლება იყოს? საუბარი რა თემაზე შეიძლება გაგრძელდეს? იმიტომ რომ ეს ხომ არ შეიძლება რაღაცა 1 და 2 წუთში გადაწყვეტილი ამბავი იყოს. იმედია რომ მოხერხდება სიტუაციის დამშვიდება, მაგრამ დღეს დილით თუ გქონდათ რაიმე ფორმით კომუნიკაცია, თუ შედგა რაიმე ჯარანაირი არაფერი არ ყოფილა, ისევ ისია რაც იყო, ან ჩვეულებრივ ახალ წლამდე ვადა რაც მოგწეს და არანაირი დათმობაზე არ მიდიან ჯერჯერობით და უკვე 4 დღე გავიდა და მე შემიძლია თუ არა ესეთი კითხვა დავსვა და მივიღო პასუხი შემდეგზე, რომ ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ ნაწილი პროტესტანტებისა აპირებს რომ შეხვდეს ფინანსთა მინისტრს და საუბარია იმაზე, რომ მოხდეს გადახედვა ამ ყველაფრისა. არის თუ არა მან რაიმე განსხვავებული აზრი, ბატონ ნუგზარ, თუ ყველანი ერთ აზრზე არიან, რომ უბრალოდ ერთ აზრზე ვართ, რომ გაუქმდეს ეს ბრძანება და მოგცენ ნებართვა ეხლა. სხვა რაღაცა უნდა ერთხელ შეველთ, 2-ჯერ, 3-ჯერ, 4-ჯერ, რამდენჯერ შევიდეთ, თუ შესულთ არაფერი არ უნდა შევალთ კიდევ ერთხელ და 10-ჯერ შევალთ. აზრი ანუ საერთო აზრი არის რომ გაუქმდეს და არა გადავადდეს, ხო? მე კიდევ ერთხელ ვკითხულობ იმას, რაც დილით კითხავს. მინიმუმ 2 წლით უნდა გადავადდეს, მინიმუმ 2 წლით და მე შევხედოთ სიტუაციას და ეს გაუქმება ჩვენი მოთხოვნა არის ძირითადი გაუქმება. და თქვენ ამბობთ რომ სანამ არ იქნება პირობა რომ მინიმუმ 2 წლით გადავადდება ამ ბრძანების ამოქმედება, იქამდე თბილისის გაფორმების ეკონომიკურ ზონას მუშაობის შესაძლებლობა არ მიეცემა? არ მეეცემა, არციგა და უფრო უკიდურესად დაიძაბება მდგომარეობა. ბატონ ნუგზარ, დარჩით ჩვენთან კავშირზე და გავაგებინეთ ამბები აქციის მონაწილეისა, რომელიც ახლა სახურავს. მადლობა თქვენ ჩართვისთვის. ეს იყო ნუგზარ კოდელაშვილი, იგი აქციის ერთ-ერთი მონაწილეა, რომელიც დილით იყო ჩვენთან ჩართვაზე და შესაბამისად მასთან გავაგრძელეთ საუბარი. ვითარება საკმაოდ დაძაბულია ადგილზე, აქციის ერთ-ერთი მონაწილე თბილისის გეზის სახურავზე არის ასული და თავის დაწვით იმუქრება. აქციის მონაწილეებისკენ მიემართება ბიუნჯის გადამღები ჯგუფი და პირველი საშუალებით ცხადია შემოგთავაზებთ უახლოეს
ამბებს რა ხდება გეში, მაგრამ ფაქტი ერთია, რომ აქციის მონაწილეები დაშლას არ აპირებენ, გეზი კვლავ პარალიზებულია, უკვე სრული მეოთხე დღეა და შესაბამისად გამბაჟება მთავარ ეკონომიკურ ცენტრში კვლავ ვერ ხდება. აქციის მონაწილეები ცალსახად ითხოვენ მინიმუმ 2 წლით გადავადებას თუ გაუქმებას ამ ყველაფრისა და ნაწილი პირდაპირ ითხოვს, რომ ეს ყველაფერი გაუქმდეს. საქმის კურსში ვიქნებით ამ ამბების სულ რამდენიმე წუთში, მას შემდეგ რაც ტელევიზიის მაყურებელს ჯერ ახალ ამბებს გაეცნობა, ცოტა მოგვიანებით ქალების ნარატივის ძალიან საინტერესო ეთერი გელოდებათ, მე კი ხვალამდე გემშვიდობებით და ბედნიერ დღეს გისურვებთ.